ლამარა ფოფხაძე თუ იცით გეცოდინებათ ხო, აი იმის შვილი ვარ მე და განსწარებული ვარ, იცით, აღარ დამიზოგი, აღარც ახალი, აღარ ძველი, აღარ გაგიჟებული ვარ კაცო. ორშაბათს უნდა მივიდე რა. არ კეთდება და ვერ წავა, გვეტია. მაშინ ამ ქალმა ამ ეთერკავშირმა უნდა გაცადო და მოვიდეს ჩვენთან დაწეროს განცხადება, რომ აღარ არის პრეტენზიებს მისზე. კარგი, მაშინ მე ისა ჩვენ ახლა რა გვინდოდა გადასვლა არ გვინდოდა აქ სოციალური გაკეთება. სოციალური გაკეთება ჩვენ გვინდოდა ახლა მაგისთვის აქ გადამეხადა. 300 ლარი მეტი გადამეხადა 200 ლარიანი ეს რო არ არის ხო ხედავ. რო არ არის, რო არ არის 200 ლარიანი. თუ გაჩერდება, ეგე ამის გაკეთება გვინდა. ჩვენ თუ არა ამას რა ცნობიან იცი მეზობლები არც ვინც ამასაც აღებიებენ, არ ვინმე მოუძახებ. ა კაცი არ შემოვა, მაგრამ მე ვკითხავ, მე ფორმიანი ვარ, ახლა მე სულ ფორმი გავდე, მე გეცოდინებ შანსი არ არის. რა გვიქნა ტელევიზორში ვარ ხოლმე, მე გამოდიო. არ მაგ დრო ტელევიზორში. რა გვიქნა იცი ამ ქალმა მოგვატყუა დენი ქონია. არ პირველად სადარბაზოს დენი აქვს, სადარბაზოს. ინტერესი არ მაქვს. არა, მომიწვია. არა, არა, გეტყობა შენი კაი ადამიანი. შეიძლება კაი ბიჭი ხარ. შეიძლება თუ კაი არ. ბიჭობაზე არ არის. სამსახურმა რაც მევალება. ვიცი, არა. სამსახური კი არა, ისე უფროსები არიან, ის ძველებს ჩვენი რო დაწერა, ჩვენ რო დავწერეთ, რატო არავინ არ გაითვალისწინა, ჩვენი არავინ არ გაითვალისწინა. არა, ჩვენზე გაითვალისწინა. ის ძველი პოლიციელები, რომელმაც იმიდან ვაკეში გამოყვარეს, გადმოიყვანეს, აქ მუშაობენ ისევ პოლიციაში. პოლიციაში მუშაობენ ისევ ის ძველები. ხო არის გამოცემული სამ თან ერთი წლის წინ. ეს ადამიანი გამოუშვეს. 13 ნოემბერს არის გაფრთხილება. რა გაფრთხილება? ანუ თუ იმის შესახებ რომ აქ შემოტანილი ქონდა ამ ეთერკავშირს და თქვენ გამოსახლებას რო მერე სასამართლო უთხრეს, მაგრამ სასამართლო ვინ უთხრა? ვინ ვინ არა პოლიცია მაგერა მოსულიყო და თქვა სასამართლო ახსენესო, სასამართლოსო გარეშე არ შეიძლება გამოსახლებაო. ერთი წლის უკან იყო გაფრთხილება და ახლა ერთი წლის მერე მასახლებენ? რა სხვა არ ჯდება ახლა იმაში. ასე მოხდა რა ვქნათ. რა არის იცი ეს ქალი იყო ადრე პოლიციის პროკურორი. პოლიცია პატივს ცემს იმ ეთერკაიშაურს. თანყვება იმ ეთერკავშირს და შენი არ ყოფილხარ თურმე არაფერი. ეთერკაიშაურმა ვარკეთილში აქვს. აგერ მოკავებული აქვს. მოიცადოს მაგან თორე ფასად მოუჯიეთ მაგას მე რაც აქ მივიდე რა ავანწყობობა ამას ავაღებიებთ. მე მაგას გავაპატიებ. ჯერ დენი მისი არ არის ადამიანი. არის საკუჭნაოდ გაფორმებული. აგერ რა გაჩვენებ ქვითარს, არის ქვითარი იმის სადარბაზოს განათება არის. ხო და მაგას მაგე ვითომ ჩვენ ახლა დენი მოვიპარეთ. დენი აქვს მაგას ორი წელიწადია. ყინვაში გამომისვლა დენი, მაგ ხო არ არის, მაგრამ ადამიანი ჩამოხედე, არ ჯამთ მაგას. მე ვერ გადმოვალ, დაურეკავ ეხლა და ვეტყვი რომ ის არის იმას თავისუფალი არ აი ის არის ერთ ველაპარაკო ამ იმას, კაცო, არის გამზადებული ის თქვა, მე ვეტყვი და შევდივარ, ევარ რა იყო, რა გადარია, რო პატარა რო მოდიში დაურეკავ და მოგისმენ. ხო, ერთი უნდა გაგაგებინე. ის ვიცი არ ირკვევა რა ჯანდაბა. ჩვენ არ ვართ აგრე უსინდისო ხალხი და უნამუსო ხალხი, იმიტომ რომ მე ყველა ჩვენ კი არ მიგვიცია ფული მაგას მიცეს ივანიშვილმა იმან მისცა, რა ქვია, მთავრობამ მისცა. ბიძინამ და იმან. რა ჭირს ამას ვერ შევი. რავი მე ეს ეს რა ქვია ამას ის რა ქვია, ეხლა დამირეკა აი ბაჩომი. რა რა ვიცი თუ გადახვალ გადახვალ, თუ არა და ეხლა არ გადმოდის და მადლობას მოვუხდი, იმიტომ რომ მაგას ეგონა სასამართლოში მივდოდი ალბათ. ჰა? ალო, ქალბატონო ეთერ, გამარჯობათ. ნინო ვარ, ქალბატონო ეთერ. კაი, კაი. მომისმინე, როგორ ვარ და ქალბატონო ეთერ, ეხლა გამზადებულია შუამდგომლობა. შუამდგომლობა გაამზადა ირაკლი შიხიაშვილმა, დღეს არ აღარ წავსულარ, ხმალ უნდა მივიდე, იმიტომ რომ დღეს მოაწერეს ხელი გვიან. შუამდგომლობა ორშაბათს ვარ ბატონ გივი ჭიჭინაძესთან მე ვის. არ გინდა ფული რო გადაგიხადოთ კაცო, მაგისთვის იმას ვქენე, მაგისთვის გავაკეთე შუამდგომლობები. ახლა სად გაგითავისუფლო, ვერ გავიგე, ქალბატონო ეთერ. ეხლა სად წავიდე? ახლა კაცო, ამ ერთ წუთში ქალბატონო ეთერ, მე ხვალ ხომ გამომაქვს შუამდგომლობა ორშაბათს ვარ ჩართული გივისთან, ჭიჭინაძესთან. ეხლა დაურეკე რაღაც გავაკეთებ. გავაკეთებ საქმეს და 200 მაგივრად გადმე მე კაი. გაგითავისუფლებ, მე აბა აქ კი არ რჩები ადამიანო. თუ გინდა ფულს გადავიხდი ჩვენ მაინც ფულს 200 ლარს არ ვამბობ, მეტს გადავაქცევინებ სახელმწიფოს. ალო. აუ გამეთიშა მე თვითონ აღარ მაქვს სალაბანო.. რა გავაკეთოთ? რა უნდა გააკეთო? უნდა დავდგეთ მემორიალთან მერიას. იმერს რო შეხვდი და არაფერი გამიკეთე, არაფერი არ შემიძლიო ეგ, უნდა ეიწიოს საქმე. არ მინდა ამათი მოხმარება, ხელით წავიყევ იმერს კაცს. ავიკიდებ და გავატელევიზორებთ და იმას ნეტი გამოსავალი არ არის. ახლა ეთერი კაი შაურს ისა მოკავებული ქონდეს და ტოლვილებს აქა ვინები და მე ქუჩაში დავჯდე ომისატემის შვილი, გაუბედურებული მაგ ჩათალახები მაგენ და მაგას იქ მოკავებული აქვს. ვარკეთილშიას ვინმე რა ესე კიდევ მოკავებული აქვს. დაბლაც და მაღლაც. ჩათალახი მაგენ. მაგ აფერისტი მაიმუნი მაგენ. პოლიციის ადრე პოლიციაში ეგდო მაგ ქალზე ეხმარება პოლიცია მიდო. ჰა? რომელი უფრო დიდია, ომისვეტელი თუ პოლიციელი? რა არის ეს პოლიცია, რა დაგვაჯდა თავზე? ა? რა ხდება ესე კაცო? გამეიდანო საკამათო მოვიდა მოეთრია პოლიციელი, ის ჩათალახი პოლიცია ახლაც იქნება. მოეთრიენ აქა, მოიზუტენ ხო და ხელს გაწერიებდნენ რაღაცაზე. რო არ ჩამეწერა, იცი, მაშინ იმარჯვებოდა. ის რომ სასამართლოს მიმართე ბატონო, სასამართლოს უნდა მიმართოს იმ ქალბატონმაო. სასამართლოს საქმეა ეს. იმან მიმართოს, ისა ამ წუთად. მოწინააღმდეგე. 12 საათზე მოვა ის ქალიც ეთერით მოვიდა. ის ქალი არ მელაპარაკე, იმას გონია მე ფულს არ გადავუხდი, იმდენად უწყვილოა. უნდა ცხოვოთ ჯერ, პოლიციას შეგისვათ ჯერ თქვენ, პოლიცია რომ დაგვიწეროს ჩვენთან რომ რაღაცაზე მოგაწერია იმ ორმა პოლიციელმა ხელი რაღაცა და რო არ ჩამეწერა ისი ვიდეო იმითი. ადგა და ისი რა ქვია. სხვა რაღაცაზე მოგაწერია გასვლაზე თუ რაღაც. თვითონ ახსენა სასამართლო და იმ საბუთში სხვა შეიტანა, საბუთში სხვა შეიტანა იქ. რაღაცაზე მოგაჯღაპნია ხელი და მერი ადგა და ზურგს უკან რაღაცას მაიმუნობდნენ, თაღლითობდნენ. პოლიცია თუ არა, მაგერმა კაი ჩაიდინეს რა. ჩვენი ქვეყნისთვის დაადგეს და რა ამბავი იყო ეს ცოცხები და უბედურება. არ ვითვალისწინებს როგორც ჩანს. არა, ორი კვირა უთხარი და მე თვითონ დავწვევი. უთხარი ადამიანო, უთხარი მაგისთვის ვწვალობ აქ. იძახით, აფერისტი ქალი ორი წელიწადიო, ფულს არ მიხდიდო, ორი წელიწადიო. არ არის ორი წელიწადი, არის წელიწად რაღაცა, ექვსი თვე მიცეს. ხო და აფერ არ არის ახლა ორი წელიწადი ისაო. მე ქუჩაში არ დამტოვებს ვაკის პოლიცია ახალი მამივეცი ყველაფერი და არ დამტოვებენ ქუჩაში, შანსი არ არის ხო და მით უმეტეს თუ უნდა გადაუხდიან ფულს და ეს ახლა რა. მე პირადად უნდა შევასრულო რაც მევალება და კანონი როგორც არის. არ არის ეს კანონი. კანონი როგორ არის? აგერ პოლიციელები არის. კაცო არაფერს ჩვენთან არ იჯაჭვე, ეთერიმ დაწერა ახლა. მასე მეც ბევრი რაღაცა დავწერე, ბევრ რაღაცა დენში მერე გააფორმა. ალო რამ არის? დენი მაგის სახელზე არის. რამ არის? ვერ გააკეთე. კაცი ჩამირიცხე. მომიწმინდე, ქუჩაში მაგდებენ და მასახლებენ, რა გავაკეთო მე? იმ ქუჩაში გვაგდებენ აქედან ამ რაღაცა პადვალია თუ რაღაცა არის. შიხიაშვილმა კი დაწერა შუამდგომლობა ისა ფულის გადახდასთან დაკავშირებით ხვალ უნდა წამოვიღო, მაგრამ პოლიცია მოსულია და ეს ქალი არ შევედი დამოწყლი. წელიწადზე მეტი აქ რო ვარ, გამიგეთ, ეხლა დაწერა შუამდგომლობა. 200 ლარს რო ითხოვდა ამ ბოსტნაში, მეტი 350 მინდა რომ გაუქვითო მე ვიფიქრე ხო და ორშაბათს მე იმასთან ვარ ჩაწერილი, რა ქვია, ვაკის გამგებელთან. ხო არ გამეთიშა რამას. ხო, და რა გავაკეთო მე? რა ვქნა ეხლა? ტელეფონში წადი. აი არ მინდა. არა, არ ჩარიცხე. არაფერი არ ესმის იმ ქალს. არა, არ ესმის, ვერ გავაგები ვერაფერი. ხო. დეპარტამენტში გადავრეკავ მაშინ. დეპარტამენტში გადავრეკავ. ხო, ხო, ვაზეურდები ერე, კი. ხო, კარგი რამაზე ხა არ მაშუქე, კაი, კარგი. მე ვფიქრობ დეპარტამენტს წადი ჩავირიცხე. ჩავრიცხავ, მას არის რა თმინა ჯინ ჩარიცხავ. ამოდი აქ. გავა შენი შვილი. მოვიდა ეს პიროვნება ჯერ გული გარამისი რაღაცა მე მგონი მე მგონა შვილი არ არის აქ სვანეთში არის ძალთან ერთად და ცუდი ამბავი და მეთქი ხო არ მომიკვდა შვილი მე გუნდები აღარ მომივიდა. და გასახლებაზე ვარ მოსულიო ხო და ჩემი ხო ომის ვეტერანი. ომის ვეტერანი სასოციალო დაუცველები ვართ ეხლა იმას ვქენით, აღვიდგინეთ უფრო სწორად ერთი წელი არ ქონდა, აღვიდგინეთ, იმიტომ რომ ისევ დღეში ვართ აგერ თვითონაც კი ხედავთ. ზავით აღმაშენებლის 199. შენებლის 199. სარდაფი 26 100 აქვს იმ დააპარქავს. საკუჭნაო თუ პერია. საკუჭნაო. 26. საცხოვრებლის. და ინგრევა ბაღის კედლებზეა მიგუჭნულებული. დიახ. დიახ, ჩვენ არანაირი აქ ისა დეპარტამენტმა ეხლა გამიკეთა ვეტერანთა დეპარტამენტმა გამზადებულია საბუთი, ხვალ მივდივარ, მე მათ ვინ კი, ვარ სოციალ კი. არა, ჩემ მობილურს გეტყვით 599, ეს დედაჩემის არის 599 31 02 59 და მე რამდენჯერაც გაგირეკე თქვენ ყველაფერი, აი რა ვიცი, დამეხმარა მე გენერალური ინსპექცია ყველაფერში. ძალიან დიდი მადლობელი იქნებით, რომ მეექვსე, აი სააკაშვილმა ხო ხუთჯერ დამარბია მე იმ მთავრობაში. ნუ გააკეთებენ ისე პოლიციელები, ჯერ ერთი აღმასრულებელი ფურცელი აქ არ არის, სასამართლო გადაწყვეტილება აქ არ არის. ასამდენი ასენი განცხადება ქონია კაი. ნუ თანხას ითხოვს ეს ქალბატონი, მაგრამ მე მინდა რომ ისა რა ქვია, მინდა რომ მე ეხლა წამოვიღო ხვალ ფურცელი და ვერაო ვერ გაცვლიო მეუბნება ისა რა ქვია თვითონ მთავრობა უხდიდა ფულს. მთავრობა უხდიდა ფულს და ეხლა უნდა მივიდე მე არაფერი. გამგებელთან რა არის? მივიდე ორშაბათს ვარ ჩაწერილები და არაო ვერ აუ ხმაური არა. ხო, რის თაობაზე რა რასთან დაკავშირებით? არა, წელიწადზე მეტი არა, წლის უკან რომ შემოიტანა. აი მე გააჩერე ეს ხმა კედა რა. ისა რა განცხადება არის? რომ ქუჩაში მე მეგონი არ ხარ დამაგე. ისა ელაპარაკება ახლა იმას ადამიანს და რა ვიცი. ვეტერანთა დეპარტამენტიდან. ხო, მიეცი ამას ყვარული. აა ხო, ისა რა ქვია, არცალი ახლა ლაპარაკობს და პოლიცია აქ არის. პოლიცია არის მოსული და რა ვიცი, გამოყრა უნდათ და ეხლა ველაპარაკებოდა. ხო, აა გადაგცემთ. მოდი აქ. ხო, კაი გენაცვალე, კარგი. 10 შა მე მგონი მიდი რა ვინ იყო? რა ვიცი კაცო, რამდენი ლაპარაკი იცი, უთხარი ადამიანს. მერე რა იყო ამდენი ლაპარაკი? არ შეიძლება ასე გამგება რა ვინ არ შეიძლება ასე იმას. ვინ იყო ეს? არ ვიცი 20, 20. აა 20 ერთი წუთი გადაურეკავ ჩემ დეპარტამენტმა გადაირეკა. დეპარტამენტიდან არის მგონი. დღეს არ ჩამიმასქრა ხმა ამ ქალმა. აი მერე ნინო დაწყნარდი და რა ვინ ვარო ბიჭო ლაპარაკობ? არ ვიცი კაცო დეპარტამენტიდან ვარო, რა ვიცი მე რო ლაპარაკობ ამდენს რა არის ამდენი ლაპარაკი. რა მელაპარაკები 126. მიდი დაელაპარაკე დროზე კაცო. ხო უნდა იცოდე ის. რა არის ამდენი ლაპარაკი? რა ნომერია ეს? 20-ით მთავრდებოდა დარეკა და. მობილურია? ხო. რა ნომერია? ნომერს დანერგე, თვითონ ხო არ დარეკავს მე. თვითონ დარეკა. 5 9 1 5 5 5 9 20 რა. მოდი ეს დარეკე ბიჭო რა ხო გაქვს? თვითონ მირეკავს, მეც გაჩერდა. იდი რა. დიახ. ხო, ამორი, მე 126 ურეკავდი ეხლა გენერალურ ინსპექციას, რომ მოსულია პოლიცია მეთქი და ჩაიწერა ანუ მეხუთე განყოფილებიდან არის მოსული ეს გიორგი გავაშელიშვილი, რა ვიცი მე. ჩვენ ამას ის შარშან ამას დამხარე გაატარეთ, ხო? არ კი, განაცხადა ეს ქალი არ შეიძლება ეს ჩემი ამას ბიჭო და ეხლა მე მგონი 126 მაშინ და იმიტომ გეუბნები, ასე არ უთხარი ესე ამბობი? ეხლა ნახე ეს ნახე პირველად საერთოდ არ ხო, ჩვენ რო ის ეგრეთ კავშირში საერთოდ უბრალოდ განცხადება აქ დაწერილი და ითხოვს კანონიერად თუ არაკანონიერად ხო, 119. აი ასტორია, იცი, ასტორია. ჩვენ მით უმეტეს პოლიცია მით უმეტეს არანაირ რა ბიჭო, მოდი გადაცემას არ დაუშვებს და არ ნო. ისა არ წახვიდეთ რა, დეპარტამენტიდან მოვა, ძალიან გთხოვთ რა. არ მაქვს ამდენი დრო. რა, როგორ ვერ გავიგე გამოსახლებაზე ხო გაქვს დრო. მოდი დეპარტამენტზე კაცი ეხლა და კი არა კი არ გეჩხუბებ, მე ხო არ აღჩხუბები ვარ შვილო შენ. მე იმაში რეკავ გენერალურს და მეტი ჩხუბი რაღა გინდა. გენერალურს დავრეკავ, აბა არ რეკე თუ რამეს დაინახავ ჩემ რამე შენ გითხარი რა მე გაკადრე რა მე შვილო, გაკადრე რა მე. რამე გითხარი მე თუ რამეს გავაკეთე მე ვარ პასუხისმგებელი. ეხლა მე ვარ ადამიანი, მე. მგონი თუ არა იცის და ხალხა რა წამებაში ვარ რა. არა. რა წამებაში ვარ და რა დონემდე მიმიყვანა ეთერი კაი შაურმა და გადღეშლა ჯანმრთელობა აგერ აი ამ ხალხმა ჩამომიტანა მოსწავლე და პენსიები მე ყველას გაუმარჯოს. აი ამ ხალხმა მიყიდა ეს საწოლები, იცით თქვენ? და ნერვები აღარა მაქვს იცით ამ ადამიანს. მესმის თქვენი მდგომარეობა მე რა არ შეიძლება ასე ადამიანი არ არის ეს მოვალეობა თუ არ არის ესე გამოდის კანონს ვარღვევ და მაშინ ვაგებ პასუხს აბა რა გინდათ ეხლა ვერ მე მე თუ არ დავრეკე, მე თუ არ დავემასქინე, მე ახლა ის არა ვარ კაცო, ქალი წინა ხაზზე დაყოფია, მე წუსტაკი არა ვარ. მე არა არ გაკადრებთ მაგასაც თქვენც ნუ თქვენ როგორც არ ეს არ გაკადრებთ, ჩვენ რა გაკადრებთ? არა, შენ რა შუაში ხარ? ჩვენ რა გაკადრებთ? ო, ეს რა შუაში არ მოვალ რომ მოვალ. კაცო. თუ თვითონ გამოიჩენს კეთილობა, არის კერძო საერთოდ. აქ როგორც ჩვენი ძახი და როგორც თვითონ აქ მომართული განცხადებები და გამოდის ჩვენ უნდა მიკერძოებული ვიყოთ, გავიცვალით კი შეიძლება გუშტან მივიტანოთ თქვენი პრობლემა, მაგრამ ვერ დავარღვევ და კანონს და ვერ გადაცემას ვერ ჩავუგებთ. ვიყავარ, რო გამოვიყავარ, აი სხვა ვითომ ჩვენ წასასვლელი გვქონდეს ფართები. ხო, ხალხს აქვს, ტოლვილებს, მოქალაქეებს. დიდი ყომში ვარ, სახლში წაგიყვანთ მე, აბა რა გიყოთ ეხლა რა რა პასუხი აბა ეხლა მე რაც მევალება არა არა რაც მევალება იმას ვაკეთებ და ეხლა იმას ახალი მობრძანებული რა ვიცი, ჩემიც კია დაწერილი იქა, ჩვენიც არის, მაგრამ არავინ არ მიაქცია ყურადღება ჩვენთან. მე ასე მით უმეტეს თქვენ ძველი გადმონაშთები ესე იგი, რა ძველი არ რა შუაშია ან ძველი ძველი მეთოდებით საკეთო. შეცა შეიცვალოს კანონი ჩამოგაშორონ მაშინ პოლიციას ყველაფერი. ჩამოშორება კი უნდა დაუწერო საფუძველი რა უნდა მქონდეს რა არის მიმართე ქალბატონო კაცო სად გამოვიყვანე რომის მეტელი ეს არ შეგიძლია რომ დაუწერო ეს არ შეგიძლია რომ დაწერო. მით უმეტეს საბუთს ვიკავებ ხვალ წელს და ორ შაბათს შემდგომ გამგებელთან. ჩემო თუ გადავიდი ამ დასასვალი ხო? მანამდე თორმე რა მინდოდა იცი სამ ალბათ გახდით მამაშვილო როგორ რა ამას მაგას მეგონა მე ახლა ფულს რო გადამიღდე გავიქცევდი აქედან. მე პირიქით მეთქე ცოდუა ხო გეთანხმებით მაგრამ ხო ერთი ორი წრე აბა აბა არა ორ შაბათამდე მე ორ შაბათს რა შეხვდა გამგებელს. ჩვენები იმხელა არის მიწა. კაცობას აქ არა იმდენი რამე წაგვართვეს და ისე დაგვაზარალეს წამართმა ნაციონალებმა დღესაც მუშაობენ ესე. შეიძლება ეს ბიჭიც, მაგრამ უფროსობა ეუნება და უფროსობა უფრო დამღევარ არის ომის ხუთაშია. არა ვითომ მე ახლა მე რო ვიყო ახლა დევნილი ჩვენ დევნილებსაც კაცო ქონდეს მაგრამ ომის ვეტერანს არაფერი. ლაპარაკობ ეგ რატის ხმები? არაფერი წასასვლელი რო არა. იმაზე საკოჭნავო ხო ეს არ საერთოდ არავის უნდა შემოგესწრათ ხალხო თქვენ. ეს სასულთანო შენებია საერთოდ. მე თუ მკითხა. აქ არის კრიტი სუფთა რა, ეს არის რა ქვია. არ ვიცი მე აქ აღარ მივარ ბოდიში ერთი ადგილი ნექვსები მიწა რა. არა რა არ იცი რო ცხოვრობ გენგრევა. არ გამოვიდეს რაღაცა სულ იხჩობი აქ საშინელი მდგომარეობა. საშინელი მდგომარეობა. დამფასირება არ ხო. ფანჯარას დაკეტავენ კარს და დანგბადია წამოხვდები რო აღარ ყოფნის ვაღებ მერე. აი ეგ ვლაპარაკობდი ხო და ჩხუბობდი აქ და აგერ თქვენ მოგაყენეთ ყურადღება იქ რა ქვია. არ გეჩხუბები. არა მე მეჩხუბეთ რა მოუჩინე გიხსნი იურიდიულად არ არის ეს კანონიერად. არ არის არ არის ქუჩაში გააგდო ესე მოვისწორო არ ხდება ეს. ეს არ არის გამოსაღება ხდება სასამართლო გადაწყვეტილება აღმასრულებლით. კაია ნუ მასწავლის ახლა რა. ეს ხდება ხო სადაო გამოდის უკვე ახლა ვერ გავი აბა მის სახელზეა საჯარო რეესტრი. რა აი მერე გააფორმა. მე არ ვიძიები, მე მაქვს ადმინისტრაციული წარმოება. რატომ თუ იცით იურიდიული საკითხები, მაშინ რაღაც მელაპარაკებით. რა ვიცი კაცო მეც რომ მქონდა რატო წამართვეს? აუ აქ დაედო ეს პრობლემა არ იქნებოდა. აქ კი არ ვიქნებოდი, ჩემ სახლში ვიქნებოდი. გადასული ვიქნებოდი ჩვენსო. ან გადასული ვიქნებოდი, ან და გადაუხდიდნენ მაგას, ხო? საშეკრულებაზე. ვინ არ გამაშავე? თვითონ არ გამაშავე. თვითონ არ გამაშავე. მე არაფერ შუაში მე მთავრობამ მომიყვანა. ეს საერთოდ არაფერ შუაში არა ვარ. მე რა ვიცოდი, ჯერ კი ოფისი ეწერა, ეს ოფისია? ოფისაც ეწერა ეს. ეგერ არის მაგის საბუთიც არის, დოკუმენტიც არის, მაგის ოფისი. იმას შეწერა სიტყვა და საქმეში ოფისად ეწერა და ისა ოფისში. ხო, აქ არც ის არ არის ინტერნეტი, არც კაბელი არ არის, არაფერი არ არის, საოფისეც არაფერი პირობები. ის არის პირდაპირ მიწაზეა დადგმული. მეხუთე განყოფილება ეს არ არის იმაში ძველ თბილისში იქ დავიხჩვით გული მეტკინა და იცი კაცო. პეტროვდე სად არის? დამხრჩვალი ვარ. გეუნებით. რომელი მასალა? თქვენ რომ მიდიხართ ზაზეროა პოლიცია? აქ არის პოლიცია დაღმაშებაზე რო იყო. ხო, მათ შეიძლება მაგრამ განცხადება როგორ ჩვენ რო ვიყავ. არა, აქეთ არის ასა ხო იქ ის რა დომ კულტური ის თუ ცოტა იქ სადაც იყო ხო იქ ამბობ თუ რა ხო ადრე შეს ეძახდნენ ეხლა მეხუთე განყოფილება ძველი თბილისის სამართლოს. იქ ალბათ სადაც დაწერა იქ დაუწერე იქ დაწერა ვინც იყო მიმართეთ სასამართლოსო. ესე იგი უნდა მეკადრებიან და მე სასამართლოსთვის უნდა მიმემართა, რომ მაგისთვის ზარალი აქეთ მომეთხოვა, რომ ჯანმრთელობა შემიიყია მე აქ ქალმა. და გამოამირთვა ის რა ქვია, ყინვაში რომ გამოამირთვა ისა. და ამ ხალხს ავიყენებ. არა. ჩვენ რო გატარეთ ეს ისა. უიმე დედა და იმას უთხრა. თუ საღი არ იქნებოდა ის მერე რა მეთოდია ძალიან დიდი ბოდიში ბატონო გეგა მე აღარ კი აღარ ეს მე მეგონა ეს აქ მე რევანი აქვს მე ეს აქ კაბელი აქვს აქ რაღაცა არის და ჩხუბობდნენ ისა მეზობელს გააფუჭებია აქ მაცხოვრებელს კაბელი არა არის რა კაბელია აღმასრულებელმა უნდა გააკეთოს კაცო ეგრე არ არის. თვითონ წადება სასამართლო პროცესი და თვითონ აღმასრულებელი აკეთებს მერე ისიც გაძლევს დროს. გეუბნებით რომ ხვალ უნდა გამოვიტანო. სასტუმროს შეიძლება მაშინ ასეთი წესები იყოს, მაგრამ მიმართა პოლიციას ამ ქალბატონმა. პოლიციას ერთი წლის უკან მიმართა და ეხლა მასახლე? ეხლა ხდება, თქვენ სასიკეთო ხდება და ერთი რა თვეში უნდა ყოფილიყო. გავთქვია მაგას არა არ რა ხდებს არა ვიღაცა რაო. ბრალით შეიძლება შედავ, არ ვიცოდიო. მოიცა მაგრამ ეს განცხადება გააჩნია ტყუილებს ერთში. ვითომ ახლა შემევედით აქ, შემოვიჭერით, მერე სადარბაზო იქნება ჩემით გავტეხე და შემოვედი მე აქ. მნიშვნელობა როგორ არის? რა არის რა ორშაბათი უნდა გამოგაგდოთო, უნდა დაგარბიოთო. უკვე გამზა გამოგდება. აბა რა ქვია ახლა მაგას მე დასასწრელი კი არსად, მაგრამ ბინები და სახლები კი არ მე რა აქ და ვარ. გამზადებულია საბუთი უკვე. აბა რომ ფულის ქუჩაში უნდა დავჯეთ, დაკავშირებით და ეს უთხარი მე თვითონ იმ ქალბატონს. ხო და ამდგარა შესრულად მე ყოველ დღე როგორც იცის ხოლმე სიარული, რა დენზე რომ დარბოდა და გამოვერთეთ და ალბათ მივიდა არის ვიღაცას გამოძებნიო ხო იცი ხო პოლიციელი ვარ ჯერ მე. ხო და ისა რა ქვია ერთი წლის უკან იყო გაცხადება დაწერილი რომ ახლა მომადგა პოლიცია. რამდენჯერ მოვიდა პოლიცია? და სასამართლოს მიმართა, ნუ ეს სხვა რა სწორია საერთოდ. მაშინ რა სწორად გაეკეთებია საბუთები და არ გააკეთა, არ გააკეთა. ეს დენიც ვერ მოაწესრიგა. მე ვერ მაგაზე გაგვყინა ყინვაში. მოგიყვანათ აქო. რატო ვერ იტყვის, ვერ გავიგე. მაგ ზროხარ მაგე. რატო ვერ იტყვის? რატო ვერ ამბობ? აბა ვინ მომიყვანა? აბა ჩემით მოფრინდი აქ თუ რა? 1200 ლარი. ვის აფარებს მაგ საქონელს ხელს, აუ გავგლიჯავ შუაზე. ერთი მევიდე. 200 გადაიხდი. უიმე დედა რა 200 კი არა 2 20000 არ გეცე. და ჯანმრთელობის რა ჯანმრთელობა მაქვს მე ხო იცი რა. რატომ არ იტყვის მაგ მაიმუნი პენსია მოუნიშნეს უმაღლესი. მოვა დაურეკავ. ჩვენი აქ თანაყოფნით. უმაღლესი პენსია მოუნიშნეს. მის მერე მერე ესაო განთავისუფლესო? ახლა ეს ადამიანი ამბობს რა ქნას ამას უფროს იყავს კიდე ეს კი არა მაგ. ნუ რა შუაში არის. ხო, ეს ახლა რა აქვს თავში? ჰა? უფროს წინი არ აქვს თავში? ვინ არის რა არის არ უნდა გაიგოს გამომძიებელი რომ მოდის გებულობს. ჩემ გახსნა განმარტებას უნდა მივცე ისი არ ხდება გაგდება ქუჩაში. იმისთანა განცხადებას გიწერს კაპიკია ისინი ფასი. გაცედი ახლა. მაგ იმასაც კეტე და რა ქვია ეს ვარ და ის ვარო კინო ვასკლავიო მაგრამ იმასაც ისე ტყუილებს წერდა აი. ხო, რა წერდა, რა ეფთეს ქალი გადებელი. საკუჭნო დავარქვათ. მე მაგრამ რა ერთი წამი საკუჭნო დავარქვათ, რაც არ უნდა დავარქვათ, ხო? აქ თავის სახელზე დარეგისტრირებული ეს შენობა ნაგებობა და ითხოვს თავის საკუთრებას. ეს კი მართალია. მეტი არაფერი აქ არც უნდა იმის თქმა ამის ვინ თხოვდა შენ რომ ამისმინე ექვსი რო გათავდა. მოგვეხი ხელშეკრულება ვეხო. ხელშეკრულება გამიმყერი გამგებელთან მეთქი, კი არ განცხადება მაქვს ეგ არა, არც განცხადებაზე პასუხი არ გამოგზავნეს. შენ შეიტანე ხო, კაცო, გამგებელმა მითხრა, ჩვენ გადავყავდით. მე იტანე ხელშეკრულება ავიღო, მითხრა. ისი არ შემიდი რომ რა ექირაო. ხო მიდუყანე რას მაიღო. ხელშეკრულება მამიტანეო. ვაჭი გამგებელმა მე ვეი და არ მოცა. მოსულია მანქანა ყავს მაგრამ მანქანა ყავს. არ გააკეთა. რა ვიცი ეს ვეტერანთა არავინ არაფერს არ აკეთებს კაცო არსად და. მაიმუნია. რა იმიტომ მიდის ასე საქმე? ასეთ რთულ მდგომარეობამდე და. მოკლედ რა, ამდენი ის აღარ არის კონცერტი და ის. ნუ კაი დაველოდები მე ორი თვე გეტყვი და. ნინო მოусვინე, ნინო მოусვინე. არ უნდა შეასრულო იმეს უკანონო ეს ადამიანი დავალებები არ გეიგე და მიდო დაავალე. ხო, მაგრამ უფრო თქვა. ხო და ვისაც ეკუთვნის ახლა მაგე. იმას კიდე იმას ვიღაცამ რო დაგავალა, აი ეს კანონია ეს, კანონი. მესაკუთრის. რა, მესაკუთრის კანონი. აა, თავის. მესაკუთრება მერე გააკეთე. გასაგებია, მე რა მე ვინა ვარ, შემოვიჭერი ეხლა ახალ შემოჭერა, როგორ შემოვედი? გამომძიებელი ხო გამომძიებელი ხო თქვენ ეს ცოფხაძე ნინოზე მე სამახ მე არ მომცემია ეს ეს მე. აქტი რო შედგა. არ მქონია შვილო, სად არის? რა არ გქონია? ეს აქტი არ მქონდა მე, არ მქონია. აი, რა მოვიყვან ეხლა აღარ მუშაობს ესე მოვიყვან ამ გეთიაშვილს და ისე გაადასტურებ. რა ვიცი იყო რომ გეთიაშვილი, რომელიც. გაფრთხილებული იყავით მათზე, იმიტომ რომ მომმართა ეს ერთი წლის წინ ხო იყვენ აქ მოსულები თუ რო ის იყო? გაზოს და გაფრთხილებული. ყველაფერი უთხრა იმ ხალხს, რომ სასამართლოს მიმართება. არ ეტყოდა მაშინ ის რო ეტყოდა და წამოიწერა მაშინ ეს პასპორტები რატომ აღარ მანევრირებდა. რა თქმა უნდა, იცი? არ შეიძლება უკანონო ის შესულება არ შეიძლება. პოლიციამ არ მიტოვართ, არც საფსახური გვაქვს, არც არაფერი ჩვენ არ გაგვაჩნია. ერთი წუთი გაივიცა ბატონო გიორგი, ერთ რაღაცას გეტყვი. შეეწირი ამ იმას, რა ქვია, მოხრებს. ამ საზღვარგარეთ. პრობლემა არა. არა, გეუბნებით, აგერ ხო არ იმას გიშვები, რა ქვია. აი ეგ ვიჯექი მე ვუთხარი შენ ბოდიში და კარგად ხო არ ხარ მეთქი მე ვუთხარი. არ გიფიცავ, ჩავიტარე მისი ლაპარაკი. ცუდად არ გამიგო. აი მაგაზე შეიძლება დადგა ესე და რა თქმა იცი ხო და იცი რას ვიზამ. აი ამაზე კი მოვაწერე რაღაცაზე მე ხელმე გასახლებაზე არა რატო გასახლებაზე რა გაფრთხილება. ხო გეტყვით, ჩავიწერე მისი ლაპარაკი, მაქვს ჩაწერილი. და რა თქვა, აი აქ რო იდგა, წავიდეთ სასამართლოშიო, მე ასე ვეტყვიო და წავიდეთ იქიო და რაც შეფეხებს მოდი რომ მოუყევი ყველაფერი, გამიგე? მარტო იქ ვერ გეიმარჯვებს. თვითონ აი მერე შეაწიარა პასტიკა ამ ბიჭმა. ხო, რაღაცას ჩავამატებ, არ გინდა ეს მოწერა ხელს. წერილი მიეწერა და მეც მივწერ რომ არა აქვს ამ ადამიანს სასამართლოში. მომისმინე, თქვენ შეგიძლიათ ბატონო გიორგი. სადავო რო იყოს ჩემი და რაღაცა შვილის ერთი წუთით რა. აი ძალიან ხო გაითვალისწინეთ. არ შეიძლება კი გავითვალისწინო, არ შეიძლება კანონს ვარღვევ. რანაირად და ვინ გეტყვით თქვენ მომისმინეთ და დააგდე ქუჩაში. მაგე უფრო უკანონობა მაგი ადგება და მაგარი სახელმწიფოს წინაშე მერე მე რო გამომაგდე არავინ არ ამ პოლიციამ არც პროკურატურამ არ გამოიწვია ჩვენი საქმე და რა ეს ეთერი ყოფილა კაი და ეთერის აყვება ხელი იმიტომ რომ ადრე ნამუშევარი იყო. რა არის ჯერ გრევაშია რას გავს აქ ჯერ ამაში რა ფულის მოსათხოვი რა ფულია? რა რა შემოვიდა დღეს რა გაგევალა თქვენ მაგი მაინდა ერთი წლის საქმე დაგევალა თქვენ. კი, კი. ადრინდელები. მაშინ რომ შესრულება მოხდეს, რეაგირება. ჩემის არა, ჩემი დავწერე, მე რო დავწერე. ის რო გაქცეთ პასუხი, აბა ჩამოიწერეთ, ჩამოწერეთ იმ პასუხი. ეგ რა ჩამოიწერე? ეს ამაზე მერე თქვენ მოკვლევა რამე ჩაატარეთ. ამის შედეგი არის. გიორგი მოკვლევა ჩაატარეთ? გაფრთხილება არის ბოლო ეტაპი. ბოლო ეტაპი არა, როგორ არის გაფრთხილება შეიძლება ერთხელ იყოს, ორჯერ იყოს, სამჯერ იყოს. ახლა მას არა, ორჯერ იყო ი ბიჭი, ხო თუ რამდენი ორჯერ იყო, ორი ბიჭი იყო. თუ ღამე იყვენ მოსულები. კაი, მე ხო გაიძიე. დააჯინია, მიდი ადამიანი დააჯინია. ვილაპარაკოთ მშვიდად, არც უფრო ვიჩხუბებ ვერაფერს. რა გეჩხუბები? არა, მე იმათ ვეჩხუბებ, მოდი ზუსტი იმათ. არ უკანია და სადაც გინდა დარეგოთ, როგორც კანონს. ჩვენ ბატონო არ გვეშინია იმისი, რამდენიც უნდა ხუთჯერ ვართ გამოგდებულები, დაზარალებული და ბევრი გაყვა კიდევ რა. არა, სამწუხაროდ დარჩენ კიდევ ბევრი არის. კაი რა, რაც მინდა ხა შენი ის ლაპარაკი რა. კარგი, დაჩენია. დაჩენია. შეიძლება იცი კიდევ უნდა ორი წუთით აგ. მოქალაქეს რო შეაქვს განცხადება, ხო? დიახ. ითხოვს, ანუ უნდა დაუთოს ამონაწერი საჯარო რეესტრში და ითხოვს გამოსახლებას პირების, ვინც არის მის საკუთრებაში. ხდება გამოთხოვება, ხდება ადმინისტრაციული წარემხება, არც გამოძიება საიდან, როგორ, ის როგორ შევიდა, ან საიდან დაისაკუთრა. აქ საჯაროში, ესე იგი გაყალბებული არ იქნება. მიმართავს წერილით საჯაროს, მოგვდის პასუხი, სადაც თუ არის დასტური, რომ მართლა ამ ადამიანის არის, ვინც ჩვენთან მანამდე განცხადებით მომართა, შემდეგ ხდება გაფრთხილება, რომელიც ეს შედგა თავის დროზე, 2013 ჩაგდე, მერე მე დასკრიუნებ. ამ გაფრთხილების მერე თუ თქვენ არ იმოქმედებთ, რამე ისეთი არ წარმოადგინეთ, რომ ვარგსდომიერი მფლობელი ხართ ამ საკუთრებაში და გეკუთვნით ცხოვრება, ხდება მერე მოსვლა პოლიციელების და ასე თუ გინდა განგდება დააფიქსირებთ, თუ გინდათ, რა ვიცი, რაც გასახლება ხდება, ანუ ხდება გამოსახლება და ის უზრუნველყოფს ამ მიზნებს ასეთი ახსნა არ ყოფილა აქ, მე არ გატყვევ, გეუბნებით პირდაპირ. ეს არის ადმინისტრაციული იქიდან რო გამოგვაგდო პოლიციამ კიდევ კომპლექსიდან იყო თუ მიწიდან რა ქნა იცი ამას მოაწერია იქ შიგნ იმაში რა ქვია პოლიციის შენობაში პოლიციაში მოაწერია ხელი რომ ისაო თანახმად რა გასვლაზე არ შეეძლო არ ქონა უფრო გაგდებაზე არ ქონდა. ხო და დამადგენ თავზე ესენი მოტყუებით გაიყვანეს და მე დამადგენ ისა რა ქვია. მაშინ ახლა პატარა ვიყავი ხო და დამადგენ და გამოგვაგდეს. გასახლება ჩემ ნივთებში იქ ექებოდნენ და გამომაგდეს. სტალინის პერიოდში ისახე და სტალინი გასახლებდა ეს რა უფრო უარესი ისა გვაქვს სიტუაცია საქართველოში საშინელებაა ეს. იმიტომ რომ ასაფრაზე გასახლება რა ინსპექციაში რა რა გადავეგე იმიტომ რომ დაურეკოს ამის უფროსს და გაიმართლა. უფროსს არ წყვიტავს ეს ვერც გადაწყვიტავს უფროსი ვერც გავაცა ხო უნდა დავწერო მე მაგასთან დაკავშირებით. არის ქალაქის სამართლო სადაც ყველა იმას საქმეს გავდივართ და იქ გვაძლევენ. ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის. მე ვარ ომის ვეტერანი, ვარ აგებ წამო ყოველ ერთ საათში ვიკეთებ წამალს, ომის მეცება. მათ ეხებათ ერთი წუთი ბატონო გიორგი. ეხლა მომისმენთ, თქვენ სრული უფლება გაქვთ, როგორც ხო გამომძიებელი ბრძანებისა. დავაარჩევ ისა კანონი ხელშეუხებლობის რო გაქვს, ის სად არ რო არ შესრულდა, ის ომის ვეტერანი სად არის ის რა ამდენჯერ გამოგდება სასამართლო, იმიტომ უნდა ჩატარებულიყო და სამართლებრივად უნდა მომხდარიყო ყველაფერი. მე სად წავიდე? იმას წასასვლელი აქვს ტოლვილისგან აქვს ნაყიდი. ქალბატონ კაიშაურს, ესე კაიშაურს უთხრა ქალბატონო, დაითრია ეს ისა ფართი თუ რაღაც. დაუცველი. შენ გაგიფუჭები ეს მე. ხო, და თქვენ რომ მომაუყვანიათ, ანუ შეიძლება გითხრათ, არა, თვითონ შევიდა, არა, და ან მე ძალიან სხვა დამიჯერეთ ამაში. ისე მე გავიხარო. აი გავიგე, გისმენით უკვე და უკვე ზეპირად ვიცი როგორც მოხდი და რა როგორც მოხდი რა. ეხლა მომისმენთ. ამდენი ხანი ქალბატონ ეთერი თუ გაცადეთ რომ გააკეთოს ის მიიტანოს იმ გამგებელთან. მისმინეთ. დიახ. სულ თავისუფლად გააკეთებს და შეუძლია და ვიცი გამკეთებელია, რომ იცავს მას ინტერესს, არის მიკერძოებული, არ ასრულებს ჩემს მოთხოვნას, რომელიც ოფიციალურად მივმართე შინაგან სამინისტროს და კერძოდ ამ განყოფილებას და მოითხოვს ჩემს დასჯას ამ ჩემ ქმედებაზე. რაზე მოითხოვს ის რომ ახლა ახლა მომისმინეთ. მე რო ახლა მემორიალთან გამშტიმოთ თქვენ? რომელი გაიჯება ახლა მე თუ თქვენ? არც თუ ესე გაიჯება. რა ვქნა ეხლა იმ კერძო მესაკუთრე მოითხოვა გამოსახლება, მე კი და ჩემ კი მაგრამ თვალები არ ქონდა შვილო, ასე გეტყვი რა. ეთერი კაიშაურის ჭკუაზე და ომის ვეტერანი ქალი ნებსები არაფერი არ გააჩნია ომის ვითომ მე გამაჩნდეს წასასვლელი თუ არ სულ არ მინდა გული მტკივა ისი დავიხვჩვი ამ იმაში ამ პატარა ფართზე. რა ტოლვილი კი არ ვარ, ტოლვილი არ არის ეს. დევნილები შედიან, მე რო აი ეს ესები არიან ჯერჯერობა ამასთან ხალხი მე არ მინდა გადაწყვეტ ხალხი. აი ეს რამდენი არა ის დევნილები შეიცავს, ეკომიგრანტი. იქ იცით აქედან რო გადაიპარეთ, რო გააჩინეთ. სამჯერ გააჩინეთ ეს. აქ არ ვიცი, სხვა ჩემ იმაზე მინდა. სა უნდა წავიდე კაცო, სად მე? ნოტკინზე მუშაობდი მე და საშინელი განცხადებები მეწერა სა უნდა გახვიდე, ქე უნდა წახვიდე. აი რა, თავი დამანებე რა. ომეში კაცო. და თავის ომეში რა შენი დრო. იმდენი ვწერეთ ამ მთავრობაში არავინ ყურადღება არ მოგვაქცია და ეს ეთერი ვინაა კაცო? მოიყიდა კენჭს პარალელურად. ნუ ის ის სპეციალურად აწყობს იმათ აქ მელია აწყობს. მთელი ყველაფერი იყო, მაგრამ მერწმუნოთ, ხო, იქ ჩაწყობილი ისინი და ვერავის ვერაფერს ვერ ეხმარება ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ისე თუ ამ ხალხთან ვინც არის მესაკუთრე ეს ეთერ კაიშაური, თუ ეს გამოხატავს ნებას და მოვა ჩვენთან და აღარ ექნება პრეტენზიას და წინააღმდეგი არ იქნება. ერთი გაფიქრე ყველაფერს რა. გადარეკე ქალაქის პროკურორთან პირდაპირ. მიდი ჩქარა ნენა. სხვა ვერაფერი ვერ გიშვერით თქვენ. ქალაქის პროკურორთან გადარეკე ვერ არის მაგის ნომერი. ჩქარა გააკეთონ გამოსახლება იმათი არ მინდა. ნაკიდევ კიდევ შენ ბინაში შედი. აა იკლავენ ახლა თავს. მაგე შენ გაგდებენ, ხუთჯერ გამომაგდებ და მეექვსეს ფასად უჯდება მაგე. მაგე მასი არ იქნება. სადაც მე სადაც ვინა არა ბატონო ჩვენ ისა ბინაში რო ვცხოვრობდით იმათ არ აგდებენ და მე რატომ აგდებენ? ა? რა გამოვედი ნახევარი ჯარი მომიყვანა. პოლიცია კიდე მოსული იყო მთელი პოლიცია. ნახევარი ჯარი მომიყვანა. სადა ვაკე საბურთალო. უნივერსიტეტის მხრიდან სად თავდასცამის დრო იყო. ნახევარი ჯარი მომიყვა, მე რაც გავხდებოდი. ეს ფართი კიდევ რაღაცა საკუჭნაოა, მერე გოუფორმებიან. ეს იყო 15 შიშველ წითელ გამოგდე და ვაკე საბურთალოს გზაზე რო არის? სასაფლაოსკენ ხო, გინდა რომ ფინანსური პოლიცია სადაც იმის მოპირდაპირე. თავდაცვის სამინისტრო, ყოფილი თავდაცვის სამინისტრო. დაკოპია რა. მუშაობდა და მსახურობდა და რაღაც სამსახური, რაღაც ბინა, რაღაც სახლი, რაღაც მაგის მოპირდაპირე დგას რვასართულიანი სახლი რა. დევნილებიც რო იყვნენ მაგ. არ იყო დევნილები მერე შევიდნენ. მერე შეიჭრნენ უფრო სწორად. შევიდნენ შეჭრა ქვია, იმიტომ რომ მე პირველი ჩვენ ვცხოვრობდით, ჩემი ოჯახი ვცხოვრობდი. ეს ადრებში ვცხოვრობ სამი. მე ვცხოვრობდი ერთადერთი რუსები გავიძლებდნენ. გაყიდეს ის ბინები და ყველაფერი. ჩვენ. და არა, აი თქვენ რო იმის მერე ხო იმ დევნილების გამოსახლებაც ხო იყო? არა, არ იყო არავინ. იმათ არა, მერე რო შეიჭრნენ იმ დევნილების გამოსახლებას არა, არა. დევნილებს პატივს ცემენ ასე რომ არ გამოუყვანიათ იქედან 2008 წელს კეზერაშვილი მოგზაურდებოდა და იმან შეიყვანა მოქალაქეებზე გაყიდეს. არა და აი ესეთნაირად არის მანდ ისა რა. აი იმან რა ბოდიში და ეხლა ცხოვრობენ? აბა არის კიდა. აბა ის რომელი იყო? ტაქსი მცხოვრები და ის დევნილები ის ზაკო იყო. ზაკოდან გამოიყვანეს. ზაკოდან გამოიყვანეს. ზაკოდან გამოიყვანეს, დევნილები იყვნენ იმიდან, სამაჩაბლოს დევნილები იყვნენ. აი ეს ახალი დევნილები იყვნენ რა იმას მიცეს მგონი იმას ასხას არავის არა. ჩვენ არავინ არაფერს არ გვაძლევენ. დაყრილები და მე სტატუსი მაქვს ომის ვეტერანის სოციალ დაუცველი. ეხლა რა ხდება ბატონო გიორგი? და მაგას აქ დევნილი ჯობია მე დღეს. უნდათ რომ დევნილად გვასაღებენ ასე დევნილი მაინც ხედავ რა. კიდევ რომ გამოვიყვანე. მე ხედე. ნინო, დევნილი სამბუთი რო არის. არა, დევნილების რაღაც ნაწილი კია ისა, რა ქვია, ისია დარჩენილი, მაგრამ უმეტესი ნაწილი გამიყვანეს მე. არ გამამიშვეს. ხო და განცხადება დამატერიეს რომ ცხოვრობთ ახლა ჩვენ იქა. გაჯავშანეს პოლიცია. ხო. გინდა თუ არაო, გინდა თუ არაო, ჩვენ რო გინდა არა მე უთხარი, რა ფერც არის უნდა დავწერო ისე მეთქი. ხო და მერე განცხადება დავწერე, იქინა არ ეწერა შესახლება არ რა შვება კაცო, არ მეორე გვერდი და სათვალი არ მქონდა. 2 თვალი მაგ კატარახია კი ვერ სწორია უთხარი, არ კი ვერ აგდებენ. სათვალი არ მაქვს, მოქა მე ვკითხულობ რაზე მატერიებ ხელს ხო და თურმე დევნილი საბუთი ყოფილა და დევნილად მოუტარებია 45 წელი და ახლა აი პროკურატურაში განიხილეს ყველაფერს მოუყარეს და იმ გამოსახლება წააკითხე მიდი ამას გააგებიე მაინც. მე ისა კაცო ერთი აგრა მეთქი და დარეკე ნინო რა იქნება? პირდაპირ ესე მოურეკე. რას აკეთებს თქვენი პროკურატურა მოგვადგებთ. აბა ისე ხვარდელი და რანაირად გამომინახავთ საბუთი ვიმარ ბატონო გიორგი? საბუთი ორშაბათს რო ჩაწერენ იმ კაცთან. არა. ყველაფერს თავის დროს ხო აქვს არა? გაკეთებით, არაფერს არ აკეთებენ და ეს გამოგდება ადვილია. გარეკე კაცი უნდა. დანგრევა სახლის ადვილია და აშენება რთულია. შვილი არ შემოვა, ვიცი უკვე რა ამბები. მაშინ აუხსენთ ეს ყველაფერი და მოგმართოთ მერე ჩვენ განცხადები და ჩვენ ვაფშე წავალ არა ახლა რასხანაირი ხასიათზეა რა ვიცი მე. ისე თემურას ბრალია ნინო. თემურის ბრალი არის, ხო, კი და განაცდურდა მაგე განაცდურდა ვერ გადაეხდი რა. მე თქვენი მაინც რა, ასე ყველა ეს რაც ხედავთ რავი არ დატოვეთ უწყება სად არ დარეკეთ და გემოქმედათ 2013 წლის მერე არავინ არ აკმაყოფილებს, არავინ არ ასრულებს კანონს ჩვენ მიმართ. გადიოდა და არავინ არაფერს ყურადღებას არ გაქცევდა გარიგით რა. ველაპარაკე ჩვენ და გვაცალა. ეხლა დაცალოს მაშინ და მე საერთოდ რა ინტერესი მაქვს პირიქით. კი ბატონო, ასე თქვა გავჩერდებიო. მითქვა ველაპარაკე. ხო და გაჩერდეს ეხლა მაშინ. მერე გაჩერდეს სხვა გამზადილია საბუთო ორშაბათს ეს გადარიცხვა. ახლა მაგე რას არ აკეთებს, იცი? ესე იგი ახლა აღარ რო ახლა წელიწადზე რო ადამიანი და უნდა გადაგაგდო ეხლა, მიხდი ხო და გაცალოთ კიდე მე ჩვენ პოლიცია ვერ გაქვს, ვერც ჩემი უფროსი, ვერც იმის უფროსი. ესე იგი რა არის იცი მართლა ის უნდა ამას უნდა მემორიელი ეს უნდა იციოს ეს საქმე იმიტომ რომ ივეტერნები ხელს რო გიწერს რა არის მე რომ ეწერა ვინმემ შეასრულა იმ პოლიციელმა რო ასრულებ დანაშაულს კაცო რას იასრულებ? ამან რო არ შეასრულა იქ ყალბი ვეტერნები რო არიან იმ ბინაში და მოქალაქეები და იკეთეს ვეტერნობები აწყობდათ იქ სტრუქტურებში ყველას რო ვეტერნობა აქვს პოლიციელებს გაკეთებული. კაცო ესე რო გამოაგდეს აღარც ბინა აღარც სამსახური. არაფერი აღარ გაგვაჩნია კაცო. თქვენ ბინა მაინც გაქვთ და რასღა გექნებათ და ცხოვრობთ და ჩვენ აღარაფერი აღარ გვაქვს, აღარც სამსახური, აღარც ბინა. ხო და ქუჩაში ვიყოთ კიდევ დაგდებულები რა, დევნიან საქართველოდან. და რო ასრულებთ ამ დანაშაულს, იმ ეთერკაიშაულს სახლია და კარია და მოკავებული აქვს. ტოლვილიდან იყიდა ნათესავია ტოლვილი, იმინა ახალგორის. ვარ ჩვენ ერთი ამ ადამიანს არ მეგონო მართლა ისე. გადავსებულია ამ იმით. რა არის ეს? ჩვენი რაში აინტერესებს, მაგეს აინტერესებს ეთერი, აი ვინმე რამეს აკეთებს ამ პოლიციას. ე პოლიცია ადგება და სულ გვაგდებს და სულ დევნიან კაცს. ამ პოლიციას რა იყენებენ? მე მაგას იმიტომ რომ პოლიციის პოლკოვნიკია რა, როგორც ვიცი, რა ვიცი მე, ადვოკატი არის. პოლიციის პოლკოვნიკი და მე ვარ ისა, რა ქვია? უფროსი ადრინდელი ნამუშევარი ქალია პოლიციაში, რა ვიცი მე, ვინმე და იცნობს იქ. არა, ამაში არა შეილახე მე. ადგა და გაჩითა რაცხა იმას ქნა. ეს არ არის. ვიღაც ალბათ მაგას მეგობარ საყვარელი, რა ვიცი რა. ქალბატონი ეკას ისა, რა ქვია ეს გამოვიდეს იქ. ახალქალაქ პროკურატურაში აქვს ზუსტად იმ პოლიციელებს, რო გამოგვიყვანა, ბოდიში დედა ეკიდება. იმას არ დავზოგავ მე. მაგენზე არის აღძრული. დააცადე, დააცადე. ის რო არის რა რომელი არის? არაფერი ვიცი რა ვიცი კაცო, ჩვენსას არავინ არ ითვალისწინებს და ეს ეთერები, ეს პეტრეები, ეს პავლეები, ვინ არიან, ეს რა გაუკეთებია ამათ ქვეყნისთვის? არაფერი არ გაუკეთებია. დააცადე, წაიგე. როგორ არ შეგეძლიათ თქვენ უთხრათ რომ ქალბატონი მერე დევნილი კი არ ვარ მე, დევნილებს აქ ბინები მოკავებული, ქვეყანა ის მთელი თბილისია მოკავებული მთელი საქართველოა. მე ჩვენ არაფერი არ გაგვაჩნია. რა არის ესე კაცო? ორშაბათს 3 საათზე ხვდები მე იმას, სამის მერე ხო? ორშაბათი მთლიანი დღე მეცმობა, მე მთლიანი მჭირდება. ხო, ახლა დილას ის კაცი ვერ მოვა, იმიტომ რომ მერე არ კი არიან. ორშაბათს კი უნდა მაცადოს მე ეხლა რომ გადაუხდი იმ ფულს, მეტი რა გაუკეთო, აქედან ვერც მივდივარ, იმიტომ რომ სოციალურად დაუშველი სტატუსი აქ მომანიჭეს და მე რომ სხვაგან გადავიდე ფულს მომიხსნიან. და ის ორი ლუკმა იქნება რაღაცა რომ დამენიშნოს ფულ არ დახმარება. გამოგდება არის ესე რო დაგადგება ადამიანი და არ ჩვენსას არაფერს არ ითვალისწინებს. მარტო ეს 5 აგვისტოს არის გამოცემული ეს. ამის შემდეგ რამე არის, არის, იყო დედაჩემი მისული. პასუხი ის არის, იცით რა არის? ბატონო პირო, მეხუთე სამართლელოს აქვს, თვითონ ქალაქის პროკურატურას აქვს კიდე. რა ეტაპზეა დაინტერესდი და აქ მასე კი იქნება ესეც იყო. ჩვენ არავინ არ არა, არა. რა შედეგი იქნება თორემ? შედეგი უნდა შედეგი დიდი საქმეა, რა დიდი ერთ თვეს ეკა, მაგრამ სამ თვეს ქონდა ეკას გასახილევად. დისკეტები. დისკეტები მაგ აგზანა, არ მინდა ყველაფერს სხვა ვილაპარაკებ ახლა, მე ეთერი სხვა გავაგებიებ ჩემ იმას. ძალიან დიდი საქმეა შვილო. მე მათ სახელმწიფო დასვას და იმას ვითხოვდი და ისა რა ქვია და ამიტომ არ არის გახმაურებული ხო და. ამ საქმეში არის უბრალოდ სააკაშვილი, ახალაია, მერაბიშვილი. გავიგე ეს ყველაფერი, მაგრამ რაღაც კონკრეტულ ისევ არიან კონკრეტული რა. ვინც გაგვაუბედურა, ისინი დღესაც მუშაობენ. ამასთან იმდენად შეხებაში არ არის. მე გეუბნებით, რომელიც ხვალ მე რო უნდა ჩამოვიღო ის ბურსელი, რომელსაც მოაწერა დეპარტამენტის უპრავლენიეში შიხიაშვილმა რომ მე გადამეხადოს ბინის ქირა, ხო? ეს მე მიმაქვს ორშაბათს. ვის გადაუხდიან? თქვენს წინააღმდეგია. ვინა? ვინც არის მესაკუთრე? მესაკუთრე იმის კიდევ აგრძელონ ეს დარბევები, ეს გამოგდებები რა არის? არა. რატო უნდა მიცი? ეთერი კაიშაო თუ გადაუხდი მე 200-ზე მეტს, გამიგე? მაგი კიდათ აქცება. მაგან ადგა და დენი, აგერ იმიდან სადარბაზოს დენი აქვს. მაგ ისი რო ყოფილიყო, დენს ადგებოდა, აგერ დადგამდა უნაქონეს აგერ სოჭე მოუწესრიგებელი დენი ქონდა. მერე იმ ხალხმა არ წამართვა, ასე გამოვიდა და ადგა მერე ხელშეკრულება ვერ დადებდა საკუჭნაოზე. ხო და ვერ და თან დენი ქონდა კიდევ ისა რა ქვია, სალაპარაკო ხალხმა დაგვეტაკა, რა ვიცი იქ ხალხს უთხრა რომ ისა რა ქვია, ვიდეო იქ კაბელიო ხაზიო დაუზიანეო და ზამთარში გამორთული ვქონდა ისა და გაყინულები ვიყავით. წამოყვევიო, რა არ წამომყვა? ვითომ რომ მომიყვანეს ხალხმა, მე ჩემი სხვა შემოსულა, ის რომ მომიყვანეს, კი არ გიჭირავ ქალო, მე ვუთხარ, წამოყვევი იქნებ იმას. იმას კი არ ამბობს, რომ ვითომ შევიჭერით ჩვენ და ხო და აი დენის ქირის მერე მე კი არ უხსნიდი, კაცო, დაწერო ფული მისცა იმან მთავრობამ. კაკაჩია. იმე რა ქვია იმას იმ კაკაჩი იქ იმან ჯანმრთელობა ბიძინა ივანიშვილი. ერთ და იგივეს ვლაპარაკობ. ფული ჩვენ კი არ გადაგვიხდია, გადაუხადა იმან მთავრობამ. მისცა რა არ ვიცი, არა, არა, ჩემი. მასე კაცო ჩემზეც კი იყო პრივატიზებულები დაანგრიეს და გაანადგურეს ხალხი. რამდენი შემთხვევა მოხდა? მაშინ ჩემი რატო წამართვეს კაცო? სვანეთში აქ სადა ხარ? მაშინ კაცო ჩემი რაზე წამართვეს მე რომ მქონდა ესე ადგა მოიკავა ტოლვილი იყო იქა ნათესავიდან იყიდა რაღა 5000 თუ რაღა ხო ტოლვილით დაითრია. ხო და მე იქა ომის ვეტერანი საფუძე ომის ვეტერანი მოვიკავეთ იქა ისა მიწის ნაკვეთ და წაგვართვეს აშენებული ქონდა სახლი. დამინგრიეს და ამას ყველაფერს ისა რა ქვია აგერ მიცეს და მე წამართვეს ნივთები და ყველაფერი. რა შვება ეს ადამიანი კაცო არ მოდის თუ რა. რას აკეთებს ეს ვეტერანთა დეპარტამენტი კიდევ ტყუილა როა კაცო. ეს ვის კაცებია? რა არ ვიცი მე აქ მოდიან ეს ვის თაგვები არის და ვირთხებია. აგერ აი ეს ამოწეულია ეს მიწა იმისგან ნერგებისგან არის. აგერ რა უნდა ქოთნები თუ რაღა ერთი აგერ არის, მეორე აგერ არის. კატები არიან, თაგვები აქ. ეზოს კატებია? ჩალი ხო. ეზოდან მოვიდნენ და რა ვიცი ახლა. აჭამა ხოლმე ალბათ. მევიდე კაცო ვაჭამე, იმიტომ რომ დააგებ. არა თაგვი არის, თაგვი ჩდება, რას გავს აქაურობა. მოკლედ ვირთხები აქანა და ასე დამხვდა გაზღვევილი. რა და ეს ხის არის, ჭერი ხე აქვს ამას ეს კედელი, იქით ხეა და თაგვები არის ჭამენ იმას. ყოლია სანამ ჩვენ ხალხი. კატა რო არ იყოს. წყალი, არ ჩამოხედე რაფერმა ქაქანა. ესე დაინგრა ახლა ისა წყალი პირდაპირ მიწაზე არის დადგმული და ამას ყოლია. წყალი რომ მოდის ზემოდან აქ შემოდის, ეს მოშლილია, მონგრეული. წყალში რო ახელები ყოფილი. საიდან ჩადიოდა? აგერ რა, უყური ახლა ეს იმისგან არის, წყლისგან, წყლის წნევისგან. ქვემო ჩამიყვანა ხალხი კაცო ეს აქ ირავებდა, აქ ირავებდა. შიგნით რო როგორ ჩადიოდა? აგერ დაბლა არის, იქ ლოგინის ქვეშ არის ჩასასვლელი ისა. ხო, აგერ აქ. და აქ ზემოთ კიდე აგერ ეს ფანჯრები ვითარ რაღაცა. ასე ვითარა ჩვენი წყალი რო ჩავიდა მერე გაუფუჭდათ ყველაფერი. იქ ხოლა მოჩეშინე რა მოიგე. ესე ააშენებია მუშები ყოლია აქ და ძალიან ცუდი აშენებულია რა. ეს აგერა ეს ისა რა ქვია ხაზი აგერა ეს არ უნდა იყოს, არ შეიძლება. ნინოი და ისინი გამოსულიყვნენ რომ დაცვა. მოარტყეს ჯოხი და წამომიყვანა მე თუ არა მე რო ყოფილიყავი ამაში არაფერი არ შემოვიდოდა ვუთხრა იმან დაცვა ბიძინასმა ნინო ვერ დაგტოვებ აქაო ძალიან ცუდია ესე მოკვდები აქაო მაგრამ აღარ ის არის ბაღის კედელი, იქ და მიდგმულია და კედელიც გახსნილია და გადაწეულია. იქიდან მოვადგარია ბაღის ხალხი და იძახიან გასწორეთ. ყველაფერიო თქვენ გაქვთ მოკავშირე, ჩემი ახლა მე მანამდე ჩვენი არ არის. ეს ეთერი იყო თუ იქ კოჭლი ქალი იყო ის სახელი არ ვიცი. მერე იქიდან იყე ტოლვილმა ესე მოიკავა და ასე და ახლა რა ვიცი გააფორმა მერე საკუჭნაო. ხო, ნათესავისგან. ესე რაფერ არის. საკუჭნაოდ უწერია. სინამდვილეში არის 4 კვადრატული. სადო? ვიცი არა 4. გამარჯობა. აგერ რა მოდი ამ შეგეშინდე მე მარტას ახლა მაგრამ ამაზე არის ერთება მინგრელი სადა ვარ ახლა გაყრილი მე ხო მითხარი გადაწლება შენი საკითხი და ძალიან მალე გადაწლება არ ჩვებიან ესენი მომდგარი არიან. ისაო ამდენი სად არის ქალბატონო ასე დაველაპარაკებ სადაც ამდენი ხანია ერთმა კვირამ გადაწყვიტა? ერთ კვირაში გაგიყვანთ ქერით და მოგიძებნით იმას. ხო გითხარი ხო აუხსენე. არა რა გვინდოდა იცი? თუ კიდე არ იქნებოდა აქანა გადავხდიდით ისე რომ იმიტომ ზამთარში მაინც ვერ არა ეს ინგრევა თან კედელიც რა ვიცი. იმიტომ რომ ერთი კვირი არ ქონდა. და აქ მივიდა. თუ გადაიხდიან აქ გადაიხადონ აგერ არ მქონდა პრობლემა ერთჯერ რა. აი ეს ახლა გუშინი გადავიხდიდით, დღესაც გადავიხდიდით, მასე არ არის, ის არის მომზადებულია, გაშვებულია, შეთანხმებულია. ეგ ვიცი, მაგრამ ახლა ხო უნდა წავიდოს ახლა კი უნდა წავიდოს. ახლა ხო უნდა წავიდოს. თუ კი ეს ქალბატონი გასახდებოდა ხო 200 ხო ითქო ჯერ რა 300 ლარი მაგრამ ხო ითქო ხელშეკრულება გაკეთებულია 350 ეს არის. მე ვარ კეთილში ცხოვრობ. არ ვიცი რა ცხოვრობ. იქ ასე ვიცი. აქ იყო დევნილის ისა თამაშაბუ დევნილი და მიყიდა მერე მაქა დეიდაშვილში. ამ მთელი საკუჭნავო იყო. მერე გააფორმა ეს საკუჭნაოდ იმაში რესში გაუფორმებია, მერე ეს დენიც არ ქონდა კიდევ სადარბაზოს დენია. ხაზია ეს გამბული და ჩვენც მერე გააკეთა მაგას. ეს არის მეპატრონე? ხო, ეგ არის. ეგ არის მეპატრონე და ეხლა გაჩერდეთ კაცო რომ გამზადებულია ოშაბათს ხვდებით გამგებელს ეხლა ჩვენ ჩაწერილები გაქვს. და კარგად შემაქვს ხვალ თქვენთან მოდივარ დეპარტამენტში. ეხლა ესენი თუ მოვიდნენ და ქუჩაში გამყარეს, სად გამოვალ მე? ესენი არ მოსულან ქუჩაში გასახლად სიტუაციის გასარკვევად მოვიდნენ და კონფლიქტური სიტუაცია რო არ შექმნილიყო და რაღაც უბედურება არ მოხდეს, მუშაობენ იმისთვის. ხო, მაგრამ ხვალ არა, არა, მოუსმინე რა. უნდა გადაესცეს გასრულებლებს. არა, არა, აღწევას არ, გამოსახლება უნდა მოხდეს ხვალ. რა ასეთ ვერ გამიგე, კაცო, აღმასრულებელი გამოსახლება რანაირად? ჩვეულებრივად 757 ბრძანების თანახმად არის მოხდელი პუნქტები, თავის დროზე მინისტრის ბრძანება კი იმის მიხედვით ხელმძღვანელობა. თქვენ აქ გამონაკლები არ გვაქვს გაქცევით, რაც შესაძლებელია. რა ვიცი, ეწერა კანონში წაკითხული მე ხელშეუხებულობაო და ეს რა არის და არა მე ახლა ტოლვილი რო ვიყო და სადმე მქონდა წასასვლელი ერთი წლის წინო დაწერაო და ახლა ჯერ იძახო და ორი წელიწადიაო ხარ. შეგეშვებით პოლიციას საერთოდ რა ინტერესია? გაგვიწეროს რომ არა აქვს პრეტენზია და ეს ჩამოვწერ კარგად იყოს თვითონაც და თქვენ. რამდენი ხანი არ გადაგიხდიან კი? მე რა უნდა წელიწადი და ესე იგი წელიწადი და ოთხი თვეა. გამოვიდა. 21 ივლისის შემდეგ გიორგი კაკათიას მაგისთვის არ გადაგვქია. ხო. ახლა უკვე გახსოვ, ახლა მიჭერს კისერში გაიგე? გამოუძებნიო მე პოლიციელს ეს ეს მითხრა მაგალითად როგორ პოლიციის პოლკოვნიკია ყოფილი. ხო, ადვოკატად მუშაობს და რა ვიცი, მაკლერი ყოფილა და თაღლითი რა ვიცი, იტყუება რაღაცას წერს იქ, რომ ვითომ ჩვენ შევიჭერთ. სულ არ თქვა არაფერი მე როგორ შეიძლება ქუჩაში გარდა გადება მე არ ვიცი. ამას. მე უფრო შტო არ ქონდა თავში, ასე რომ გააგდო ქუჩაში მომიზრდა და ვერ გამიგია. აი ფასთან დაკავშირებით, რომელიც წარმოიშვა სიტუაცია განცხადება ჩემთან ეს ქალბატონი არის ჩემ პრობლემები დაკავშირებით. დიახ, რაღაც ანუ უზრუნველყოფს პირი. არ ვიცი, როგორ იქნება ეს. ანუ გამოჩენილი რა პრობლემაა კიდე ამ გამოჩნდა? წლის და 8 თვე ეს? არა, 6 თვე გადაიხადეს წინას. ივლისიდან არის, ხო? ივლისი. ივნისიდან. 8 თვე არა, წელიწადი. აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, 4 თვეა, წელიწადი და 4 თვე. წელიწადი და 4 თვე არის, 6 თვე გადაიხადეს. საქმე იმაში, რომ მაგან არ დაწერა ხელშეკრულება. ხო, ეს ხელშეკრულება. შენ რომ ლამზო მე წლას, ხო? ამან გუთლა გიორგი კაგაჩია, მაგ აგერ იყვნენ მოსულები, მთელი ისა რა ქვია. მთელი ის წინასწარ გადაიხადეს 6 თვე. მე არ ხელშეკრულებას არ გავაფორმებ ახლა. ხელშეკრულების გარეშე თანხა როგორ ერცხევა? ხელზე არ ვიცი. ხელზე ვინ მისცა? ვითან ხელზე და ხელზე თავის ჯიბის ფული მისცა? არა, მერე იმას ვიზამო, რა რა მერე რას იზავდა? აი მე არ ვიცი, ამ ორი რომ მისცა ხელზე აგერ რამე ილაპარაკეს, არ ვიცი. იმან მისცა იმ იმ ქალის რატო უნდა მჯერაოდეს კაცო? ის ქალი იტყუება წელიწადი და 8 თვე არ გადაუხდეთო, 6 თვე გადაიხადეს და არის წელიწადი და პრეტენზია აღარ არის. მე 2013 მაგას მეგონა მე სასამართლოში ვუქიოდი მახას. იმიტომ რომ ხელზე მისცა მართლა ეს ისა რა. ხელზე ვინ მისცა გამგებელმა ხელზე მისცა ფული? მისცა და მომიწერე ხელიო რომ გამგებელმა კი არა. გამგებელმა არა. აბა კაკაჩი. აი იმან რა ქვია. კაკაჩია სოციალურ სააგენტოდან? კი, ხო. იმან საიდან გამოიტანა ფული? არ ვიცი მე რა. არ ვიცი ბატონო. მე ასე თქვა, მართლა რომ თქვენთან არ მაქვს საქმე, ამასთან მაქვს საქმეო და მოთხოვე საქმე, შენ არ რაც მოგიცი და რაც მე რა მოგთხოვ შენ რატო ეგერ გვაქვს ჩაწერილი და შაპარაკი. არა, ჩვენ არ გადაგვიხდია ფული, მან გადაიხადა 6 თვე და მერე აღარ გადაიხადეს, რა ვიცი, ასე იყო. მერე მე როგორც იყო. 6 თვე რომ შესრულდა ფული, წევედი მე. მივედი გამგეობაში, ვაკეში. თქვი ასია მდგომარეობა, დავწერე განცხადება. მომთხოვეს იმათმა ხელშეკრულება. სადაც იყავეთ და გაგიქირავეთ, მე ბუნებრივია, კი ბატონო, წამომტევი მე ვთქვარ ზოლიძესთან არ რომ ხელშეკრულება მქონოდა, აქანა ჩვენ არ ვიქნებოდით. ფიზიკურად ავყავდით. ჯერ 400 მერე კიდე წარმოქმნა ყველაფერი. ხო, 1200 ლარი მიცეს და. ხო და ახლა ჩვენ გვაზღუნეს სასავზე მას. არაფერს შუაში მე არ ვარ. ჩვენ არ ვარ, არ 6 საათს გაუფორმებ საფუძველი. ხო, აი ხელშეკრულება იქნებოდა. არ არის, არა. არ ყოფილა, არა ხელშეკრულება რა. მე აფერი არ იცი მაშინ რა. ხელი არა, მოაწერია რომ მოგეციო გამო ესე იგი სამი თვის ფულს აკრა 80 ლარი კარგად მახსოვს რა. და მერე მოგვცემთო და 1200 ლარი მომცე ჩაწერილი მაქვს ეგ ცუდად არ გამ მე შენ შელაპარაკ გოჯიში შენ რომ მიგავე მე თვითონ ლაპარაკობს იქ არის თვითონ ლაპარაკობს მე არაფერი საქმე არა მაქვს. აი რატო გეუბნები იცი ბატონო გიორგი ერთი წლის მერე მოდიხარ და მეუბნები ქუჩაში უნდა გაგაგდო და მეც უნდა მომიცნო მოხდა ასე ვითარება არ იყო გამოსახლებები თუ გამოძიებას უნდა მიცე მაშინ საქმე როცა ასე თუ არ შედება ეს ქალი გამიგე? და ახლა ქუჩაში ხო გამომძიებელი რომ დაძიება მაშინ გამიგე. მაშინ ირაკლი შიხიაშვილს ვაგდებ და უხარ სხვა გამოსავალი იცით აგერ ბატონმა მამულმა მე უნდა გავეკრა მემორია და სხვა რა გამო მეცია გარეგისტრირებული და მესაკუთრეა და რა უნდა მე რა რა მე წინა ამდენი წელიწადი და 4 თვე რომ მოიცადა ცოტა ხან ნაცადოს რა წელიწადი 4 თვე თუ იცოდი და მოიცადა. რა არის ჯერ ნგრევაშია კიდე რას გაქვს მაგაურობა სად ვარ? ხო, რა ვიცი, ჩემიც იყო, ვერ ზოუნგრიეს, კერძოდ დაანგრიეს და არა კერძოდ დაანგრიეს. მოკავებული, არა, წართმევა რაც მინდა, მე კი არ მინდა, მაგრამ ისა რა ქვია? არ გააფორმა, არ გააკეთა ეს ხელშეკრულება და საბუთები ყველაფერი რაღაცა გაკეთდა და რაღაცები მაგრამ მანამდე ხო ბირისქეის უნდა დავკმაყოფილდე მე არა. ბოლო-ბოლო მივედით იმ იმამდე არ იყო ბატონი ირაკლი შიხიაშვილი დანიშნული იყო ძალიან კარგად იცით საკრებულოში რაც გააკეთა მიმართვა იმან და მამთხოვენ ზუსტად. რა ვქნათ ეხლა გამოსავალი ხო უნდა არსებობდეს. არ ვიცი ეს ვინ ქირით გაგიყვანთ მე ამაზე შევთანხმდით შეთანხმებულები ვარ. ის არის თვითონ თუ გამოხატავს. თუ რა რა ეს უკუპმართული და ეს გავიდა. ხო რაღაცნაირად და გაგითვალისწინო. ხო არ ვეტყობი ამ ხალხს ხო ხო გავიგე, მაგრამ რაღაც ხალ მოვა კიდე. თვითონ დაარჩევა ჩვენთან რა უნდა. საერთოდ წესით წამტოლვილებს იმდენი აქვს მოკავებული, რა იყო კაცო, ჩემი რატო წამართვის, ჩემი რომ ცხოვრობდი და მუშაობდი ეს იმას თავდაცვის იმას უნივერსიტეტის ქუჩაზე. რა უნდათ კაცო, რა არის ეს? სად გადავიდე რა? ჩვენ ვითომ ის ვიყოთ დევნილები და სადმე ახლა შევიჭრეთ თუ შევიდეთ, სად შევიდეთ, ჩვენ სავიბროწია ვართ. ქუჩაში უნდა ვიყოთ კაცო. ჩვენ ქუჩაში უნდა ვიყოო და მაგენი თქვენ ირაკლი, ხო გითხარი, გადაწყვეტილია, აბა. არა, იმან მე რო წელიწად ნახევრის ქირა არ გადაუხდიაო და ახლა მე აა, ოთხი თვეა. მე მაგე დადიოდა მაგ ფულის ამოსაღებად და მოთხოვს კაცო იმას ვისთან დადიოდა ეგ? ტიგრანზე. ხო, მერე მისცეთ თან რა შვება იცით, თან უმატებს თვეებს და რა ვიცი, ორი წელიწადი, ხანი ძახის წელიწად ნახევარი. ხო, სამი წლის კიდეი ფული რო გადაიხადეს, ხო აიღო 1200 ლარი აიღო. ასე გამოვიდა სამი თვე წინასწარ, მერე კიდევ სამი თვე თუ ორი თვე ორი თვე თუ ოთხი თვე. ქალაქის სამართლოში წაკითხავენ, არაფერს არ შეაჩერებთ. საფუძველი არ იქნება შეჩერების. არა, ისიო მიშამ რო დაწერა რაღაცა ისა, იქ მოდიან რომ რა ვიცი ჩვენი კანონი არ შეესრულა რო გიწერა იქ ომის ვეტერანის გამო ისაო დარბევა და ხელშეუხებლობაო და რა ვიცი ახლა მე წასასვლელი სად გვაქვს ჩვენ? არსად არაფერი არ გვაქვს. მიშა დაწერილი კანონებს ასრულებენ. ასრულებსო იმას, რაღაცა იქ უწერია გვარდიელებს გადაეკითხა. რო არის ნაჭყებიანი კობა, იარაღებით რო იყო გავსილი. იმათ არ აგდებენ და ჩვენ გვაგდებენ ეს მასივ ერთად შედეგამდე ვერ მივიდივართ. ხო, ყველა ვარიანტში გვჭირდება. ამას თავისი პროცედურები აქვს, ადგილი მოსაძებნია, ხელშეკრულება გასაფორმებელი და ფული ირიცხება იმის მიერ. აბა იყო ისა ყვა გვაქვს. დღეს სამუშაო იყო დამთავრდა. ყველა ღონისძიება უზარმაზარი. ვიცი ღონისძიება, მე ვერ მოვდივარ, მე ლექსებს ვიკეთებ, სიტყვი რა ვიცი. რა გავაფეხშეთ, არც ეს გამიკეთა ამ ეთერი კაი შეღმა ზუსტად აქ. მე ძალიან ცუდი კაცი, მე რომ სასამართლოს არ ვიმართე. აი მაგ მორალურ მატერიალს გარადი რომ დამარდა და რა აქ რო ხვდებოდი ეს ხალხი აგერ რა დევნილები არიან ისა რა ქვია სვანები, აი ამ ხალხმა რო არ შევეკეთებიეთ 7 დღე ხო კარი მეყოლებოდა ის არის ჩემი რა ქნა და აქ ერთი ის არის ცოტა ფსიქიური ავადმყოფია ქალი მეზობლად არის აქ და იმას ეს კაბელი გააფუჭებია. ეს კაბელი კი არ არის, ხაზი რაღაცა რომ დენი არ ქონეო და გაგვყინა იმაზე რა ქვია ზამთარში, იანვარში გაგვყინა და დააზიანა ე კაბელი და მაგრამ იქ სხვათა შორის დენის იმა მე რომ მივედი ის სადარბაზო ჩემი დამსახურება საქართველოს წინაშე მე რომ წინა ხაზზე დამყოფილვარ და მე რომ თავი გავწირე უთხარი იმ გოგოს და რა უთხრა იმ ეთერი გაიშალა დენიც ჩამირთო იმან. აგერ ამ ხალხმაც მომეხმარა აი ამ ადამიანმა. და 7 დღე და ღამე აგერ ვყავდით სახლში. ხო, იქ წერდა, იქ დაუწერია იმ დენზე დაუწერია, რომ ახლა შევიჭერით ჩვენ, იმიტომ ეს არის სადარბაზოს ისა განათება. ხო და ვითომ გადმოვიყვანეთ და შევიჭერით. ხო და რა არა, ვითომ ჩვენ შევიჭერით. არც ლები, არც საბანი, არც განათლება, არც ვითომ ჩვენ შევიჭერით, არ შევჭერათ, ფული გადაიხადა იმან სახელმწიფომ და მერე აღარ გადაუხადეს და ხელშეკრულება არ იყო დადებული და ხო, მაგრამ იმ გაქრენილ თანხას საიდან არ მოაზღვევებთ? მე რას ვფიქრობ, იცი ხო აიხსიარ ეხლა 350 300 ლარს, ხო 200 ლარს ხო ითხოვს ეს. ამაზეც გაველაპარაკე, მე ვთხარი თუ კი თანახმა იქნები ქალბატონო ეთერი მეთქი 300 ლარს ზოგადად 100 ლარი იმ იმაში გამოგვიცავს რა, თუ რაღაც როგორ არის 200 ლარი ხო იძახოდა ეს ქალი, ერთ თუ არ ეკუთვნის 400 ლარში მგონია ადრე ის იყო ადრე. 400 ლარს ედავენ. იმის სამაჩაბლო. აი დაბლად ცხოვრობდა თურმე კიდევ ხალხი და ეს წყალი რომ მოდის ზემოთ აქ სარდაფი არის მიწისქვეშა. რომ ეს დაანგრია და ნივთები ყველაფერი გაფუჭებია. აი გაუგირავებია ნათესავისგან. წოლვილი ყოლია ნათესავი. არ ვიცი მე. აქედან არის ეკიპები. აი აქ აქ იცხოვრებ ზემოთ, მithქვა აქ როგორ იცი აქ რა მინდა მე ვთქვა ჯერ აქ. ხო ეს თუ არ გეყოფათო. შენ რო კაი რო იყო აქ კი არ შემოხვიდოდი ეს ასე მითხრა ისე დამამცირა მაგრამ მე ისეთ სიტყვები მინდა. მე ვთქვა მაშინ რატო აქ იდე ოფისი გეწერა ქალო მე ვთხარი და არც შკაფი არ არის. აი ეს გვიყიდა ამ ხალხმა საწოლები რო ვარ. ხო. ამ ხალხმა გვიყიდა ადრე. ეს შედეგამდე უნდა მივიდეთ. ეხლა შედეგამდე აღერა ეს აი ეს ადამიანი რა ვიცი მე. ეს მოქმედებს თავის ჩარჩოების მიხედვით. რაღაცა ღონას ხა არც არაფერი ეშვებება თორე რაღაცა რა არის ხო ის ხო არ არის ახლა ძალიან დაველაზმოთ მაშინ რომ უნდა მოიცადოს ერთი კვირა მაინც. სანამ გადაწყვეტდება ეს და ანუ თქვენ გაწყობთ რომ დარჩეთ აქ, მან იმას აწყობს ეხლა. გაგიფორმებს რა და კურსო თუ გავამიხითო. მითხრა ადრე თუ კი მიშა მე იყარ მოდის თუ არა ეს ხალხი არავის არ შემოიყვანს რა. ან მაგას არ ეგონა ვინმე. ხალხი არავის არ გააჭანჭალებს. აი აქ ვინც ცხოვრობს აგერ არის ესენი. ჩამოუშობენ ესენი, ეს უნდა დავანგრიოთ. იმიტომ რომ უკანონოდ ააშენა. სიტუაცია. მერე გააფორმა მაგერმა არ წამართვა, რაც მინდა მე კაცო ჩემი მინდა იქ ჩემსას ვითხოვ, რაც მინდა და მერე გააკეთა რეესტრში ვნახეთ. ხო და იქ რეესტრში დარბოდა. და საკუჭნაოდ წერებია შიგნით. ხო და ხელშეკრულებას ჩვენ შიდა ეს საცხოვრებლად არის უარგისი, არ ვარგა. სვერი წერტილები სად არის? სვერი წერტილი ეს არ ვარგა მომცა. ატმორი რა. ამას რო კეტა, ხო? ესა უკვე შიგნით არის ისა, რა ქვია? ეს ხის არის, ეს იატაკი, ეს ჭერის ხის არის. ზამთარში თუ გინდა ვინმე მოკვლა, ხო? უნდა შემოუშვა აქ. გინდა ფეჩი გქონდეს. ცოტა იმ კედელზეა მიდგმული და გადაყანთრულია. და იმ საბაშო ბაღზე როგორ მიხდეთ? ნდრევანში. ხო და გააკეთა მახინაში რომ უგულავასა და მე დამიგრიეს ჩემი ისა 7 წელი რო ვიყავ. მე ჩემი დაანგრიეს. მე ეს კედელია, კედელში. ანუ საერთო კედელი არის ხო ასე გამო. კედელზეა მიდგმული, კედელი. მიდგმულია კედელი. ზაბორზიან. კედელთან, ხო, მიდე. ზაბორზი. ბაღის კედელია, ხო და იხალ იქიდან მურწყავს ელე, ხო და ისაო ყველაფერი თქვენ გაქვთ კაცო და ჩემი არ არის ეს. კი არ არის, კაცო, იმ ხალხის არის ეგ კედელი. იმათ უფლებაში ამას ჩვენში ამას უნდოდა მეორე დადგმა უნდოდა და არ მისცეს საშუალება არანაირადო არ შეიძლება ბაღზეო ეს დადგმაო და უარი უთხრეს რა ვიცი. ეს არის შეზღუდული უფლებებით არის ეს ქალი, იმიტომ ამას არ დაადგმევი ეს უნდოდა რომ დაედგა თავზე და ხო და რა ვიცი იქიდან გვეჩხუბებოდა ხალხი რომ ვითომ ჩემი იყოს ეს ხო და ისაო ყველაფერი თქვენ გაქვთო მოკავებული ესენიც ხო არა ფასებია ხო და აღერ გამიკეთა ამ ხალხმა. სად არის ჩემი არ არის ესე რა. მაპატიეთ ამ ხელა ხორერი ყოფილა, ვერ გევიგეთ რა ხდებოდა. იქით მხარეზე მაპატიეთ სადაც ის რაც პალეტია გაკეთებული. ხო და ავაგზავნე ისი რა ხდებოდა იცი ამაში ჩაფენილი ყოფილა რასხა მაღლა არ ვიცი ნაჭერი. ჩამოდიოდა წყალი და კრუგომ ისრუტავდა. გვაწმინდა კაცო ყველგან. ახლა საჩნია იქ აი სამონასწრო ყველგან ჩამოდიოდა და რა ვიფიქრეთ იცი ჩვენ ალბათ საჭმელი არც ვაკეთებდით მაშინ კაცო წაიყო გასაკეთებელი. ალბათ თქვა რასხა ორ ხდება თურმე წყალი მოდიოდა ღელასავით გვაწმინდა რო ვიტექით სახეზე გვაქრიოდა პირდაპირ. ხო და ახლა კარგი დაურეკავ ამას რა და რამდენიმე დრო დაგვაცალოთ ერთადერთი მე ვართოთ რო არ შენ აი. მოიცა დაელაპარაკო. მე არჩევდენიას მაიღო. არავის ნებართვის გარეთია გაკეთებული. თავისი ტკუით. ვიღაცა ყავდა ისა ნაცნობი და გააკეთა პოლიციის ხაზით და ე პოლიცია ვიღაცა ამ ბიჭზე კი არ მაქვს ლაპარაკი, სხვა ვიღაცა პოლიციელი. არა მე ამას კი არა, ამას უთხრა იმან ვინც არის იცნობს მაგას მაგ ეთერის და იყენებს იმას, რა ქვია, ძალადობს ახლა მაგ და მე იმას. გამამჯიაბელი შევიყავი ახლა ეს ესაფორმი. ძალადობს. ვერ შეკითხი. ამ ოჯახს უზრუნველყოფ ღვინის კირი, ოღონდ დრო დაჭირდება. ამამძიებელმა ისე უნდა გააკეთო ყველაფერი შენ მუხლის მიყენების უფლებას. შეთანხმებულია. დაჭივის განკარგულების უფლებას. არ ვიცი, აი ფორმატი რამანაირად შეიძლება ყველაფერი ყველაფერი მართლა არა. მე პროკურორმა ვინ არის აქ კითხულობს და ისევ ამ ეს ადმინისტრაციული წარუმატებელი სისხლის სამართლის საქმე ხო არ არის? მუხლი უნდა მოუყენო ყველაფერს, მუხლი, აბა. არა, აქ უკვე ადამიანის ფაქტორიდან არის ვინ არის, ვისთან გაქვს საქმე, ახლა უნდა შეისწავლო ვინ არის კაცო. რა არის ეს ცხოველები ხო არ ადამიანები და კანონი არის მანდ. კანონით არის. ა? კანონით არის. რაფერ არის კაცო? პოლიცია მოვიდა და კანონი მოვიდა, ესე იგი მართლა. ოჰო. პოლიციელი რავა წმინდანია კაცო. რა პოლიციელი წმინდანია. მერე ჩვენ მაგის გული არის ადამიანი, ჩვეულებრივ ასევე არის ეკლესიური პირი, არის უბრალო ადამიანი. ყველა ჩადის ეგ რა იცოცხები რო იყო და იქ გაუპატიურება რას აკეთებდა აი პოლიცია. და ბევრი რაღაც კიდევ კინაღამ იმას ქნა, რა ქვია, წამიყვანა და პატრული იყო მოსული და პატრული არაა ცუდი, პოლიცია ეუნებათ ახლა აი ზიანი იქ და ისა რა ქვია, წაყვანა უნდოდათ ჩემი, რა ვიცი. გადაგდება უნდოდათ იქ. რო უთხარი შევეპასუხე და ისი და ნუ გაიკითხა. პატრული დამეხმარა მათ. ხო, პოლიციის რა გეკითხა? პოლიცია იმდენ არ ვარ ახლა მე იმისანა კაი ქალი ვარ, ჯერ რამდენი რამე მიპატიებია ადამიანი. აა, პოლიცია. მთელი ქვეყანა მიცნობს, მთელი მთავრობა მიცნობს, მაგრამ კიო, მერე თუ ხარ შეერთებული, არა ჩვენ არ ვარ შეერთებული, არა იყო ეხერი კიდე გაწევს ხალხი დაიქცა. ესე ყველაფერი. მოვიდოდა ის ამიტომ ის არ არის. ესე იგი, ახლა ის არ არის საქმე, რომ პოლიციელი რომ მოდის, იქ კანონია. ის არ არის კანონი. რაც მაქვს პოლიციასთან გაკეთებული, რაც მაგ აკეთებს. ეს არის ჩემი ვეტერანთა დეპარტამენტიდან. დეპარტამენტი ხო გამოიწვია გოფაჟარაში. ლოთქიძე რო ცხოვრობს, რა გვარი არის ის კაცი, ისიც დეპარტამენტში ამ ვეტერანების მოსწავლე. ვინც ხარ მუშაო? არა, ოფისში ვერ არ ვარ. ის რა რომ ცხოვრობს? ის რა კუტუზოვი? აბა ვინ? გამოსავალს მონახავ და. შენ კი არ ამბობდი. თქვენთვის გადახვა თქვენ არ გინდათ და სამწუხარო შვილი. ო ხოლო ისა დავილაპარაკე გამოსავალი 2 საათი დავრჩებით აქ. ასე თქვა? ხო, რა, შენ რას გიშოვა პოლიციაში უნდა მოვიდეს. რა ვიცი. ალბათ დამირეკავ, რომ ხო, კაცო, თუ უნდა ხე გადაიხდიან ფულს, ხო არ მისული საქმე ისია. ხო გითხარით, გადავებთით მეთქი, კაცო, მაგ თემაზე ხო შევთანხმდით? ი, ვამბობ, მეუბნები, აბა რის რაღაცა ახლა ამან არ გეგონოს, რომ რა ხარ, რომ ჩემი მოყვარული იყო ადამიანი, კაცო. იმე ვარ გამწირებოდა, ბატონო, გაგირეკავდი. არაო, ამდენს რო წერთ ამ ბატონმა თქვა რომ რა ბედი მაქვს, უყურე ბოდიში, რა ბედი მაქვს, უყურე. ვინმე რამე გიკეთებთო, აგერ ღონისძიებას ვერ მიდიოდი, ნემსებს რო ვიკეთებ და მე მეთქი იქ გავიკეთებ 4 საათში მეთქი მივასწრო 4 წელაში ვისვამე, 4 წელაში ერთად დეპარტამენტში. ხო და კარგად დამირეკეს თქვენიდან რომ წაიღო გამზადებულიო და ორშაბათს ჩაწერილები ვართ იმასთან, გივი ჭიჭინაძესთან ვაგერში. ჩვენ მაგის კი არა, სხვა საქმეზე რაც ვართ, მაგრამ მაგ საქმეს გაკეთდება. ეს ვერ ვიცანი ეს ფორმა გამიგე, თუ არ გამიგო, იმიტომ რომ მართლა ვერ ვიცანი ფორმა და ცუდი ამბავი რომ მითხრა მეთქი უფროსი ხარ, მეთქი რაღაცა დაემართა. მაინც ვერ ვერც დავალნენებს გადახდის შანსი არ არსებობს. დაპირდა მაგას. კი დაპირდა რანაირად. ვიურო, როგორ დაპირდება ცოცხალი ფულის მოძრაობა არ ხდება. ეს დავო. ხო, აი ხელშეკრულება უნდა დადებული. რამე აბა. საბუთიზე უნდა ყოფილიყო. ხო და გაამტკვნებენ თუ გაამართლებენ. გაამტკვნებენ. ჩემიდან იმიტომ მე არ მიმიქცია ფული, მისა ბევრი გაგაქცია. მე მაგას მე ვერ იდე თუ არა, ჩემი რა ვარ შეიძლება. მე უნდა მეჩი. ორი თვის მოვალ მე. ორი და სამია უკვე. არა, ორი. სამი. არა, სამი არა. არა, ხო. ორი. ხო და უნდა მევიდეს მაშინ. ხუთი წუთია. წვიმას ითხოვს. ზედა მონაწილე ვარ შენ მწუხარე. ხო. რა გლახა საქმე რა ძალიან რა კაი კაცი. ეს შეგთხოვია ის. ძალიან რა კაი კაცი იყო და რა. რა კაი კაცი, ნეტა არ მენახა მეთქი ვამბობ. ისეთი კეთილი ადამიანი კაი ადამიანი. იყო და არაფერი სასიკვდილო არ ჭირდა, უცბად გამოგვეთოლა ხელი. კი, მაგრამ თუ არ ჭირდა, აბა რა მოკლა კაცი. დროდი. ხო. აი. და არა გოგო უცბად ასწირდა ფეხი, წავიყვანეთ ქირურგიის ინსტიტუტში, გაუკეთეს ოპერაცია. არ დაუოპიათ მაგ. და არა, გამოვიდა მდგომარეობიდან. ორი დღის მერე მეორე ფეხში გაჩნდა ეს თრომბი და ბოლოს იმას ვეღარ გადავრჩით. ზედა თვითონ. ვეღარ. უი, ქექეყობია ის სუსტად. კი, ძალიან ძვირფასი ადამიანი დავკარგე და ძალიან ძვირფასი მეგობარი. რა კაი კიდევ აქ მოიყო ესე იგი ნეტა არა, მაგ ვერ დადიოდა, ხო? ნეტა არ მენახა. აა, დადიოდა. არა, კაცო, გადაწერა აა, დადიოდა კაცი, რა ტანის კაცი იყო. ბაზარში იყო და შეხვედრებდა. ასაბა კულტურული, უგანათლებული, ესე იგი არა, კი, მორწმუნე იყო. ნეტა არ მენახა კაცი. სულ ასე ვიძახი ჩვენ. ჩვენ გამოვიტირეთ, ის ძალიან ძვირფასი ადამიანი. ძალიან შემეცავდა. ლოგიკას სიტყვა ვეუბნებოდი, არ ჯერ მოგვიხტებოდა აქანა ჩვენ გაჭირვებას კი არ გეიგებია მე. გოგო დაუბრუნდა. ის ქვემოთ ჩავიდა. ქვემოთ იცი. არა, და იშლებოდა. იშლება, შურუფები აქვს იმას და შურუფებითი დაბლა არის შენახული. იშკაფმა, აა, შურუფი, შურუფი. იშკაფმა რა რა მიქნა თუ. არა, ადგილი განთავისუფლებული. დაედო ამას თავზე თან და მე და ძლივას გამიყვანა ქალებმა მაინც. აბა, რამე. დაიშალა. არა, არა, გადმოვა. გადმოვა. ის ხო პატარათი იყო ის და არა, ისე რა არის, იქ კედელზე რო იყო მიყუდება, ახ გაშავებულია მისგან რა კედელი ქვია. კი არა, აქანა რო წვიმა და ესენი რო იყო, თურმე რა ყოფილა კაცი. 100 ამხელარი. წვიმა რო ჩამოდიოდა. რუტუმალარი. 100 ამხელა ღია ყოფილა. ღია ყოფილა. და ამაში მერე თქვენ რა თქვა დაწნეული ყოფილა ხო, ეს ახალი რაღაც რბილი ისინი, რბილი. განიყვირდა. დუფკებია. მე ისე მერე ყველა ფენი. სწორი ხო იყო? იმ წყალმა წამევიდა ყველგან მოდიოდა წყალი. ის რო ვაი რა დღეში ვიყავ. არა. ახლა მე კაცო პატივი მცემ და ატრიალებდნენ იმ ბაღმა ისე კი ხარი შევეცოდე მიშველე რაც ხა მეოთხარი რა იქნება აქ ჯენზე ჯენზე მოდიოდა. ჩემი არ არის, ეს გითხარ ეს ვისიც არ უნდა იყოს სულ ერთი ამავე კაცო. რა ვარ ვიცით, მაგრამ ამ მთავრობამ არ დააყენა საშველი და არ აყენებს, რა ვიცი მე არ დაადგა საშველი. ხო, ზვარს გვაჩვენს რა და სიმართლე სიმართლეა, ხო, მე არ მიყვარს ტყუილი ყურა ესე იგი, ეს ბაჯოგოლიძე უნამუსეს და უნამუსეს ვიც იყო დაქირავებული. რომელი შეხვდა ნამუსი? არა, არა, ახლა რა ხდება? ესე იგი, გაუკეთებიათ თქვენ ეს რაღაცა, ოღონდ შიხიაშვილი თუ როგორ ისევ თერთსახლიანია მაინც ეს ხო არის ახლა თოძავს ბევრი ხიანია. ხო, არის რა, არის. ან არ კაი კაცია, ხო, არა, ყურადღებიანია და ის არის და ეს აი ხა თოძავს ბევრი ახალი დაღიფული ახლა. ახალი შესული ასევე რა. ხო და ხოც მიწერა მაშინ შიხიაშვილმა, რომ უმოკლეს, აგერ აქ რას რომ გაჩვენე, უმოკლეს მანძილში დააკმაყოფილდა. აღდგა, ამ ხენრიადორის ბაჩოდოძეს უძახოდნენ, აი ბოდიში და ნუ დაიკიდა ეს რა. შემდეგ ვინც იყო დეპარტამენტის უფროსი, გიორგი, რა გვარი იყო ფერა. ბოდიში ამაზე და 6 თვე იყო, კარგად ჩაიდო დიდი ქალბატონი. იმასაც დაუკიდებიო ტერმინი შეჩერებული ყოფილა ეს. თემური და ცუდი რა გვაქვს ახლა თემური კიკნაძე როლანდ ეს კაცი ახლა სიტყვაზე რაღაცა ვერაფერს მოაგონებს. ხო, არა, გაამზადა მოაწერა ხელი იმ ვიც არის ასე გაუგზავნია დეპარტამენტში და დეპარტამენტში დავიჯერე ისინი მოადგილე. ხა მე ირაკლი შეხიაშვილი უნდა ვთქვა, რომ ის ზინაური გააგდეს ხო არსებობს. რატო იცი? რომ მე ამ ხელა პრობლემა უხარ კატასტროფის ცენტრში მოხვდი მე. სანკოფოში ახლა მე არა რა რას უნდა ნამდვილი ამბავი ხო არ არის, რომ რაც მე ლაპარაკე, მე ვნერვიულობ და შენ არ ინერვიულობ. არა, როგორ მოვიდა იცი ესე? ჩვენც გვინდა რამე რო იყოს კაცო, ჩვენც გვინდა ფული და ყველაფერი. გეტყვი ეხლა მე დავდივარ თან მისი კობაზეც დავდივარ. კობამ უნდა გადახცე, თუ გადაიხდიან კაცო უნდა. გენერალი რო არ. იმაზეც მივრბოდი და თან წრიობს ამ ჩვენ საქმეზე კაცო, აბა კი არ გავჩერებ რომ მითხარ არ ჩვენ მდგომარეობაც ახლა აგერ შემედი, გაფრენ იცი? შეშლასის როდის დეფიციტს ვაყიდე. ამიტომ ეხლა ვერაფერი ვერ მიღა. და ეხლა რას ვიკეთებ დეპარტამენტი? ეხლა რა პროცესია? ხო, ახლა რა პროცესია გეტყვი. მე ვუთხარი, ახლა ესე უნდა წასულიყო იქ, მაგრამ ქუჩაში ხო არ ვიგრძნები? ვინის მოცემა თქვენ არ გიზრდათ, თქვენ არაფერს არ აკეთებთ, აი ნუ ესე მივაწექინა. მე ვუთხარი ესე დამიწერო დასწრაფო ჯერ თქვა შუამდგომი არა არ მინდა შუამდგომი ახლა მაგას არ აი მე თავი ვთქვათ რომ პირდაპირ დამიწერო ისაო პირდაპირო და შუამდგომობას ხო განცხადებ და შუამდგომობას გაგიკეთებთო შემომეღრა მთელი დეპარტამენტი. კი ბატონო, ახლა ასე არ ყოფილა ეს ერთ მანამდე. ბოდიში და არ ფეხებზე ეკიდა ხო. არ ხდებოდნენ მაშინ არ ხო, ეხლა რა ხდება? ეხლა ამ წუთას ვეწავი ორშაბათს ილაცავთ და ბარემ ხო უნდა შევხვდე გარეთ არის ეს არის ტელეფონი. გივი ჭიჭინაძესთან შესასვლელები ვარ, დანარეკია კიდე მოადგილე ვინც არის. ხო, პიროვნება მერიიდან. ხო, მერიიდან და დარეკილია რომ აუცილებლად უნდა გადამიხადონ მე ბილისი და მალე. გამიგეთ? აი ესეთნაირად თან ხო შევდივარ, მეც შევდივარ, დედაჩემიც შევდივარ, ეს ჯოხი, თავი ჯოხი შემომბრძანდება იქ. ხო და ორშაბათს მე დავიკავებ ამ სამბოთს რამაკვირაურდებს და ეხლა რომ წავიდე მე აზრი არა არ შემიძლია, იმიტომ რომ მთელი ღამე გავართე 14 დღეს ვიყავ. გავიგე. ხო და ეხლა რა ქვია? ბიჭო, ადამიანი ვარ, მე ახლა განა არ იმავშები, რა ქვია, მე ასე მქონდა განსახური, რომ მე ვეფიქრე ეს ქალბატონს 370 ვიქნებ, რომ ორს უბრალოდ კი, ყველას ეგრე მოხდია, ხო? ხო და გადაიხადონ ბატონო, ისა რა ქვია. ჩემი თვალეც გამიფარო. ხო და დაიფარება, მე ეს მქონდა მგონი აბა ხა 200 ლარი რა არის, მოდი ხო 200 ლარი ისა რა ქია რა არის? 350 რო გადაიხდიან, მაგრამ მე იქიდან 400 ლარი უნდა შევიტანო სათანადოში. ხო, ახლა ხელშეკრულებაზე. არა, მასე არა ის რო შეხვდა ჩვენ. აბა როგორ? აი რა, არა, თვითონ იხდიან? არ ვიცი 350 ლარსო უხდიან პირდაპირო. ის რო შეხვდა ის ხო, გასარკვევი. ჰიპოთეკა გადარალებული. ეხლა თუ ხელშეკრულებაში ჩაგვიწერს, რომ ხო, აბა, საშემოსავლოს თვითონ გადაიხდიან, ან განთავისუფლებული არიან, ხო, საშემოსავლოდან, მაშინ სუფთად ავიღებთ მე მაგ საკამათოში. თუ აბა სუფთად მინდა, მაშინ როდის დაიფარებ რას მელაპარაკებ? არა, არა, ყველაფერს ვაკეთებთ ჩვენ, მეც ვიყავი ეგ ერიაში მერიც. დაესვება, მე როდემდე შევაჩერო გამოსახლება. ხო, ეხლა ორშაბათს ხო მივდივარ იქ. ხალხიც ჩარეულია უკვე მთელი დეპარტამენტი და მე მგონი შიხიაშვილთან დაგარეკილი აქვს და ექნება თავისთავად ეხლა მაგას რა შეასრულა და მე მორიელსაც ვგები მეთქი. და ეხლა იმიტომ კი არა რომ ნუ ერთი ამბავი შეიქნება. იმის გამო მოწინააღმდეგის გამო მოწინააღმდეგე კი არა აბა სად წავიდოდი ახლა ხო სიტყვა ხო, ჩვენსაც ვითხოვ, ჩვენ არც არა ვცხოვრობდით და უნდა დაგვაკმაყოფილოს ეს დეპარტამენტი რას აკეთებს აბა ზღვის? ორშაბათს ფიქრობ რომ გადაწყდება? ორშაბათს ეხლა უნდა გადაწყდეს. ხო, უნდა გადაწყდეს. აბა რა მე არა ხელშეკრულებაზე და მე ვიქნები ხელშეკრულებაზე შენ უნდა იყო. და რა ხელა დაგირეკა რა პრობლემაა? ხო გამოხვალ კაცო ნეტა იქნებოდი. კაცო მე უნდა უთხრა რომ ეს მე რატო უნდა მქონდეს იმ ადამიანს პატარა არ დავიწყე პირდაპირ თავის გულში ხო ის ადამიანი არის არც ერთი არ გააკეთებდა იმას აქამდე გამომაგდებ და მე ამას ვიტყვი იქ კაცო და გივიწყო დაველაპარაკები კაცო სხვა რო ყოფილიყო თავში ჩამარტყა და რაღაცას ხო და რა იყო მაგ არა ახლა სხვაგანო კიდე მაგრამ ჩვენ ეს გვირჩევნია რა ვიცი თუ აქვე იქნება ხო? იმიტომ რომ სად ვეძიო არა სად ვეძიო არ გვაქვს ჩვენ მას დრო უნდა. ჯიში არ სიტყვა რომ მიტყნე მაგრამ არ ვყვები მე. აგდება უნდა და ფენი გამოდრაოთ. ფენი ჩამოდრა უნდა. რადო ქეიფობდითო რა ვიცი ჩვენ რომ მოვიცი ეს ღია ქონდა ჩვენ ღია იყო. ხო. აქ უნდოდა. სისხლიანი წვრილი შპრიცი. თუ აქ მე მაშინ კაი გო თუ მე ესე გაღებული ქონდა. რა იყო თავიდან მე სოციალურმა რომ მოხდა ჩვენ დახმარება იმის რა ქვია კი არ ვამაგლი კაცო რა ვბექი ამ ოჯახს მივუკითხე უპატიო ეს აქედან გადაგვეფლობინები. ხო ამას ეს ლებები საბნები არა არა იმის არაფერი გადაგვიშავებია და ისე რა ვიცი კი არ ვამაგლი ადამიანო პასტაზე ერთი დიდი ყურადღება გამოიჩინე. ხო ყურადღება დედა გოგო ბოდიში და გირომადლიო ახლა შენ რო მაგინო და მაფუქ ხო მეთქი რომ ხო აი რა რაღაცა ხო მაგრამ ესეთი ნამუსო არ ვიცი რა გვიანად რო ყოფილიყო რა უნდა და რა უნდა და აქ არავინ ქეიფობდითო ჩვენო მანდო და ჩვენ მაგას მინეკითხე. აღარ რა და როგორ უნდა ნუ როგორ უნდა აი ვითომ ვლაწავებ ჩემიაო ჩემიო მისმა ქმარმა დენზე და ხო ამბობდა. დადიოდა აქ არა უქეიფობდი რომ ქეიფობდი რაღაცა. კი ეგ მუშები რო იყვნენ აქ რომ მუშაობდნენ. და ახლა მუშა შეიძლება არა იმ მუშებთან დადიოდა და ქეიფობდნენ რა საჭირო. ხო და ახლა მე სად მაქვს არა სვამ სულ სვამს ლოცია რა ჩამოყარ ძალიან თავიდან არ სვამდა რა. გუშინ გამოვიდა და რო წევიდა პოლიცია მერე გულწრფელობა. ანუ არ გამოვყევი. რა თქვენ გახსნით? აბა მე რა ვიცი კაცო. მაგას ხო არ უნდა 1-3 წლით. რა თქვა, რა მითხრა მე? მე რო ვეტყოდი რამეს ჩხუბი არ დამიწია. ის ბიჭი იმარშვება უმცროსი მიმართული იყო და კაჩავს ვისია ეგ საერთოდ თუ რა ვიცი ხო იცი. იმას მოუთხა. მაგასო სულ ავაფეთქებო სულ გადავ მეხუთე გრამი არ ვანგრევ. ნარკოტიკი და წავა ხუთ წლებში. არა ჩვენში დარჩეს კაცო. ე ის აგერ ჯდებიან აგერა და ეწევიან სიგარეტს, არის ლაპარაკი რა ქნეს კიდე ის სხვანაირად ახლა იუთუბზე პაპიროსი ჩააგდეს აქ არა მაგაზე ერთი ვიცი მიჭებდება ფიცი აი ეწყობა რომ იმენა ფრაზი მე მაგის გამო გამოწყობა ძალიან ადვილი. ხო და მე რა იყო იცი მე მინდოდა აქ მომეყვანა მაგასთან უფრო სწორად არ მინდა რა ქურთად ჩავდებდი სხვანაირ ვარიანტში და მე რომ მე მითხრა ნუ გამოყვებიო ნინო აბა მაინცო და თუ რაღაცა დენი გვინდაო დენი. დენი მინდა მე უნდა ჩავჭრაო. მე არ არის არა, იმან უთხრა კაცო პოლიციამ თქვენ რა შუაში ხართ საქანაო, იმა დენთან არა. პოლიციელმა უთხრა, თავი შენი დენი ხო გაქვს შენ დენზე ხო? რა ვიცი დენი. თავის ხმა ვერ ამოიძინებს. ეგ არ არის ხო მთავარი აი ჩვენ რასად ვიღრები აღიღებ აი მე ვარ. არა, ვინ ეკითხება ახლა ჩვენ? შვილია, შვილია. შენ ეხლა უფასო ყური არა, ესე ხო, იმას რა ეს არა. მაგას გონია ჯვარებს მოხდება. არა რა არის. ავში რო დაი. გეუბნები კაცო, მე რაც ვიცი იმას გეუბნებით ახლა რაც უნდა მაგას. ჩვენში დარჩეს ახლა ბინა ხო მაგისია კაცი ის ხო ცხოვრობს და უმუშევრები რა ფერ არიან, ანუ იმაზე კიდევ სოციალურზე ახლა რა ჩემი ბრალია რომ არ დაუნიშნე. ძაღლი ყავს და თვითონ არის ბოროტი. რა. აბა შენი რო კაცი რო უკანონო თავიო დაჯგმულია. შენი რო ადამიანს არა მე აი როგორ ვარ რა მე ენნაირი დამიჯერება ვერ გავედრეხი პირში რომ ყველაფერ მოდიან ერთო განმარტება. არა, თავიდან კარგად კონტაქტობდა, რა ვიცი და მერე გადაირია და რა დაემართა. აა მაგას რო არ მიცის ახლა. არა, მანდ ამის სუსტია ჩვენ რო იმას ვიღაცას უკითხია კიდე ბიჭებს ამისთვის რამდენად აქირავებენ ეს ნარკომანები და ვაკითხავ და ნარკომანები რო წავალ. წასვლაზე და რამდენად აქირავებსო იმას ხო? ჩვენ გვინდა რომ რა ვიცი ახლა. მე შეგვეკითხე ესე ისე რა. შეგვეკითხენ და ყველაფრის ჩვენ რასი ჩვენ ვარშტაფნები იარაღია მასკი ეს ამას. ამის რამდენი თუნდა იმ ადამიანს იმდენ იმაში ერთი იმაში ხელს რატო ხვევ რა შენი და რათა მაქვს ნათინები რა უიმე რა შიშურია ჩვენ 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 კაი ჯგუაზე ვართ კაი ჯგუაზე ვართ. არა ახლა მთავარი არის ეს ეს გაბაკება მე არ მინდა რომ ჩამოვიქცე იქნება მე ყველაფერს გავაკეთებ. თქვენ რომ მაგას ამან გეუთხრათ. კეთილ საკუთრებაში გათხრათ არა, ყველა იძახის თითქმის, მაგრამ ახლა არ არის. არა, ეს განსაკუთრებულად, ხო. ჩვენ ვიხდით და კიდე იძახიან და რა მომისმინე. ერთი ქირა იყო და მეორე დღეს სოჭი ასე მითხრა იმან როგორც იყო ის იყო მითხრა. ასე მითხრა იმ გოგომ უფროსმა რა. არა, სხვებიც ამბობენ, მაგრამ როგორ იო? ხო დაგინებე ტელეფონზე ქალბატონო რომ მოიცავ როგორ 400 ლარს უფრო გავადი რა რა თუ შემდეგ აქედან ვერ გიყვანსაო ბაღიდანო არ მიქენენო რაც ის შენი ხო შენ რატო ჭუხვდები კაცო შენ რა გინდა? რა ოთხარი ახლა სახელი ავიღო და ნახავ მეორე დღეს სოციუმები და არა, უნდა გაკეთდეს. ჯოხით არქე ჯოხი და ჩამოვიდი მე არ ვარ არიან რო რამე დამიწო არ მომიწო იქ რო წასვლას რო ეხლა ჩემი არ არის აქ ჩემი პრობლემა რო არის უყურე ანუ არა ჩემი პრობლემა არ არის და არა მე ვამბობ განხმებული შესაძლოა რა უნდა ადამიანო თეი ზამთარი ორი მოსახლე გესვამს და მოიყიდით 130 ლარს. არა, ის როა, იქ ქალი როა მანანი. არ იმა მანანი. ხო, ისინი ის იპარავდნენ რა. რა გასათვალისწინებელია. იმის წინ ჩვენ ჩამოვხსენდით ისინი აბა იმიტომ რომ ჩვენ 40 ლარს მეიცი და არაფერი დამიმჯევ. და 10 და მე ხო გითხარი მე მითხრა 60 50 ზიან ღამე ხოლმე თვითონაც თქვა იქა იმან დენში. ესო რა ეს ასი რამე არ ხდება. და ისე გააკეთეს რომ ეს ახლა რა არის, იცი? ხო იცი როგორ ხდება. ესე იცი ფერჩი დაგვაქვს ისაო არ კვდება კაცო ამაზე რო თქვა ის რო იცის ეს ავადმყოფობა ანა იმის ხო ეს სოკო მაქვს ახლა რაც გაგებია სოკო მაქვს ხო და მეშინია კი უარ გუშინ რო ინერვიულავ დენო მე ვის მაქვს მეურნეობა და რაღაცა და არ ამივა რაც ისინი და წამიყვანეს მერე იქ გადაღეცვები დამიკეთეს რაღაცა და წამოვედი კაცო მე ვუთხარი რაც დავრჩებოდი იქ. სასწავლელი არა ძალიან ბოროტი ხალხი ეგენი განსაკუთრებულად. ის ხო. დანარჩენი არსებობს შეიძლება ჯაგრებს აღდე 12 რაღაც წამართუნა ეს არ ხო. და არ და რა უნდა არა, აღარ ველაპარაკებით, მაგრამ მაგ ჯადოები როგორც ისინი მეთითოეულობენ რა იცნები აქამდე? რაღაცა იცი კი იმსახურდა რაღაც სასახელო. იცის და თავის ოჯახს მიხედავს, კაცო, ეგერ გაუბედურებული რო. რა საქმეა მაგას? არა, არ ველაპარაკებით არაფერი და გუშინ იგინებოდა და რა უნდა რაც მაგე თვითონ ყვირის, ჯერ მისი ძაღლი ყვირის, მერე მაგე ხორხოზობს და არც გავსულვარ. არ აი ესე ელაპარაკებოდი. ხო, მე ისა. ხო, ვინ ეკითხა ხო არა? ბატონო. ალო? არა გვიშავს ნელ-ნელა. რა ვიცი, აი ახლა ვარ ჩამოთვლილი. ჩამოთვლილი ვარ. ხო. აბა როგორ ხარ შენ? ხო..